BMG ესეც 29 მაისი ყველას მოგესალმებით მე გიორგი ისაკაძე ვარ Forbes Georgia's მთავარი რედაქტორი მოგესალმებით TV პირველი სტუდიიდან BMG-ის სახელით ვიწყებთ ჩვენს 29 მაისის ეთერს დღის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო ტრადიციულად საინტერესო ეთერი გელით TV პირველზე როგორც ბიზნესის ასევე პოლიტიკის მიმართულებით ჩვენი კოლეგები დაახლოებით 2-3 საათში უკვე ამოიქოქებიან თქვენთვის საიმისოთ რომ ყველა სიახლე და ყველაფერი ერთად ამ არხზე გაგაცნოთ მადლობა ყველას ვინც TV პირველს უყურებს ამასობაში კი საინტერესო ამბები ხდება მსოფლიოშიც ამაზონის დამფუძნებელს შორიდან მაინც ყველა ვიცნობთ ხო და არც მეტი არც ნაკლები მისი კოსმოსური ხომალდის განხორციელების დაჩქარება გადაწყვიტა მან და პირდაპირ ესეთი რამ განაცხადა რომ კაცობრიობას ამ პლანეტის ანუ დედამიწაზეა საუბარი დატოვება მოუწევს და თან იმისთვის რომ გადარჩნენ აი ეს არც მეტი არც ნაკლები ბეზოსმა National Space Society-ის შეკრებაზე განაცხადა ამაზონის მფლობელი ამბობს რომ კოსმოსური ბიზნესი მისთვის პირადად იმდენად პრიორიტეტულია რომ საცალო ბიზნესი არანაკლებ საინტერესოა ამიტომ ბეზოსი Blue Origin-ის ანუ ეს მისი ერთ-ერთი კომპანია რომელიც კოსმოსური ხომალდებით არის დაკავებული ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან თავის საქმეს და გამოწვევას უწოდებს. იცოდით თუ არა, კიდევ ერთი ამბავი, მე მაგალითად გუშინლამდე ეს ამბავი წარმოდგენილი არ მქონდა, რომ Twitter-ის დამფუძნებელი ჯეკ დორსი ჩვეულებრივ კომპიუტერსაც არ იყენებს. იგი ვარს ამბობს კომპიუტერების გამოყენებაზე, მიკრობლოგების უნიკალური პლატფორმის შემქმნელი, ანუ Twitter-ზეა საუბარი, როგორც აღმოჩნდა, რომ იგივე იმ ტვიტებს, ანუ ეს მოკლე პოსტებს, smartphones კარნახობს, ხმოვანი შეტყობინების სახით და შემდგომ ბეჭდავს. უცნაური და ძალიან ლოგიკური ახსნა აქვს ამ ამბავს, ზეპირი კარნახით დაწერილი ტვიტებით, თავად Twitter-ის შემქმნელის ყურადღებას აკონცენტრირებს მთლიანად საქმეზე და დორსი პირდაპირ და ღიად აცხადებს, რომ საკმარისია მას იგი კომპიუტერში ჩაეფლოს, რომ ეს იმდენად ბევრ მიმდინარე საქმეს მოწყვეტს, რომ ყველაფერს თავიდან ბოლომდე თავისი smartphone-ით აგვარებს, ასე რომ მას ჯეკ დორსის არანაირი კომპიუტერი არ აქვს. თქვენ წარმოვიდგინეთ, ახლა ბეზოსსა და დორსიზე მეტად ახირებულები პირდაპირ გეუბნებით. ქუთაისელები აღმოჩნდნენ. თქვენ გენაცვალოთ გიორგი ისაკაძე, ჩემო ქუთათურებო. ნამდვილად არ მეგონა, რომ წლების წინ გიორგი თარგამაძის დროინდელი იმედის მიერ მომზადებული ტელეჰიტი, რომელმაც არა მარტო გიორგის დროებას, არამედ ყველა სატელევიზიო ჟამს და დროს გაუძლო, ამის დღემდე რჩება YouTube-ის და სხვა ქსელების ლიდერად, უწყლო აუში ცურის გაკვეთილებზეა საუბარი. აი ამას თუ რაიმე გადაფარავდა ამის პროგნოზი ძალიან რთული იყო, მაგრამ ქუთათურებმა ესეც მოახერხეს 21 საუკუნეში. იმედია ყველას გაახსოვს ტელეიმედის ეს სიუჟეტი, რომელიც ახლა ეთერშია. ხო და არც მეტი არც ნაკლები ქუთაისში მოსწავლეები ეს უკვე 21 საუკუნის ამბავია, 2018 წელია, ყინულის გარეშე, ყინულის მოედანზე 3 თვეა ვარჯიშობენ. როგორც იმერეთი ნიუსი და მისი ჟურნალისტი ნიკა დეისაძე უწყება, მოედნის აგრეგატი, ქუთაისის ყინულის მოედნის აგრეგატი 4 თვის წინ დაზიანდა და ამ დრომდე არ შეცვლილა. ყინულის მოედნის დაცვის თანამშრომლის თქმით, ამ დროისთვის ბავშვები ფიზიკურ მომზადებას ყინულის მოედანზე ყინულის გარეშე გადიან. და აღნიშნულის გამო გაგიკვირდებათ და მშობლებს პრეტენზიები გამოუთქვამთ. ფიგურული სრიალიდან შვილების გამოყვანითაც დამუქრებიან მესვეურებს.
ყინულის მოედნისა. უყინულო, მაგრამ მაინც ყინული მოედნისა. ნუ ხა ამაზე პასუხი ხო უნდა მოეთხოვოს მინდა. ხო და ჟურნალისტმა ქუთაისის სპორტულ დაწესებათა გაერთიანებას თურმე ასეთ არსებობს, კითხვით მიმართა. და იქ თქვეს, რომ აგრეგატს ვერ აკეთებენ, რადგან მისი ნაწილები საქართველოში არ იშოვება. ხო და მწვრთნელები ერთი თვეა რაც შეგულებაში გაუშვეს და სანამ აგრეგატი შეკეთდება, მომავალი სპორტსმენების მომზადების პროცესში შეჩერებულია. 400 მოსწავლე ყინულის მოედნის გარეშეა დარჩენილი და უბრალოდ ყინულის თორემ ყინულის მოედანი ადგილზეა. ფიგურული სრიალის გარდა ამ საციგურაო მოედნით ჰოკეისტთა გუნდიც სარგებლობს. მადლობა უნდა უთხრა ქუთაისლებს ამ არაჩვეულებრივი ისტორიისთვის, საიმისოთ რომ დილას ესე გვილამაზებენ ჩემი დედულეთ, მამულეთის წარმომადგენლები. არ ვიცი, რაც შეიძლება მეტი ესეთი ამბავი, ოღონდ მოედანზე, ყინულის მოედანზე მინდა რომ ყინული იყოს, საცურაო აუზში მინდა რომ წყალი ესხას და დარწმუნებული ვარ ქუთაისლები მაინც იპოვიან ისტორიებს და თემებს, საიმისოთ რომ გაგვიხალისონ ჩვენი საქმიანი დილა. საქმიანი ვახსენეთ ჩემო ბატონო და ყავის კაფსულების საწარმო სავარაუდოდ ნოემბერში გაიხსნება. ამჟამად საწარმოს დანადგარებით აღჭურვა მიმდინარეობს. რაც დაახლოებით 4 თვეში დასრულდება. კომპანია კაფსულოს დირექტორი ბეჟან გურგენიძე BMG-სთან ამბობს, რომ კომპანია პირველ ეტაპზე ყავის კაფსულებს დაამონზადებს, რომელიც აპარატებისთვის არის განკუთვნილი, თუმცა სამომავლოდ ყავის სხვა პროდუქტების წარმოებასაც გეგმავს. მე ყავასთან დაკავშირებით ეხლა უახლოეს დღეებში თქვენთვის გადასარევი ამბავი მაქვს, რომ ვინძლო ყოველდილით ამყვეთ და ის ჩემებური ყავა დააგემონოთ აქ ამ სტუდიაში მოსულ წელიწადში 2000-ზე მეტ სტუმარ სპიკერთან ერთად. ამასობაში თელავში კი წვენებისა და დამატკმობელების მწარმოებელი ქარხანა უნდა აშენდეს და საწარმოს ასაშენებლად კომპანია ნატვიც თელავში სადგურის ქუჩის შესახვევში მდებარე 7662 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი და მასზე მდებარე შენობა ნაგებობები ეკონომიკისა და მგრადის განვითარების სამინისტროს სიპისგან, სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოსგან გადაეცა. ახალ საწარმოში 100% ნატურალური ყურძნისგან დამზადებული წვენის წარმოება მოხდება, ხოლო ყურძენს ცხადი ადგილობრივი მოსახლეობისგან ჩაიბარებენ, რაც ხელს შეუწყობს რთველის პერიოდში მოსახლეობისთვის მუდმივი შემოსავლის გაჩენას. ინვესტიციის მოცულობა 400,000 ლარამდეა და ადგილზე ვარაუდობენ, რომ დაახლოებით 40 ადამიანი დასაქმდება. კიდე რა გითხრათ? ვიდი გაგახაროთ. ტავ-ჯორჯია ამბობს, რომ თბილისის აეროპორტის კიდევ გაფართოებას გეგმავს. ასევე ტავის ტოპ მენეჯერი თეა ზაკაიძე ამბობს, რომ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად იხილავენ ბათუმის აეროპორტში როგორც ტერმინალის გადიდების, ასევე სხვა დამატებით პროექტებსაც. მოლაპარაკების შედეგებს თეა და ტავ-ჯორჯიას მესვეურები მაქსიმუმ 2 თვის თავზე გაგვიმხელენ. კიდევ არის ის, რომ დამსაქმებელთა ასოციაცია ჯანდაცვის სამინისტროსთან მძიმე მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების ნუსხასთან დაკავშირებულ შეხვედრას მკვეთრად უარყოფითად აფასებს. მიხეილ კორძახიან პირდაპირ თქვა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს უნდა რომ ყველგან შევიდეს და ყველაფერი აკონტროლოს. მიხეილ კორძახია და დამსაქმებელთა ასოციაცია იქნებიან დღეს ჩვენთან ერთად საქმიან დილაში. ამ თემაზეც ვისაუბრებთ და მოდით კიდევ ერთხელ გადავხედოთ, ვის მომასპინძლებთ დღევანდელ გადაცემაში. 29 მაისს დილას საქმიანად იწყებენ გია მაჭავარიანი, ინგა არახამია, მიხეილ კორძახია, გოგა მელიქიძე, ნინი ლონგურაშვილი და მიხეილ გიორგაძე, მაია სიდამონიძის სტუმრები ანდრო ასლანიშვილი და ელენე ბუხაიძე იქნებიან. დილა საქმიანია TV პირველზე. გუშინ უკვე მოკრავდით თვალს და ეხლა კიდევ ერთხელ დასტური მიიღეთ საქმიანი დილის ანონსიდან, რომ გიორგი მაჭავარიანი, ბავშვთა სამყაროს მესვეური, ჩვენ ვიწყებთ მასთან იმ თემებზე საუბარს და ვაგრძელებთ, რომელიც ხშირად ხდება სხვადასხვა სოციალური აღელვების საფუძველი და მიზეზი.
რის გამოც ლამის ყოველ კვირას უკვე სხვადასხვა თავყრილობები ტარდება და ხშირად ძალიან მძიმე პროტესტი და სამართლიანი გამოითქმის გაწელილი სასამართლო გადაწყვეტილებებით და ზოგადად გადაწყვეტილებებით. მახსოვს მთელი თბილისი და საქართველო იმ უპრეცედენტო ხანძარზე საუბრობდა, რომელთაც ლამის გაიხსნა სეზონი. თბილისსა და საქართველოში სრულად გაუგებარი ხანძრებისა. ეჭვი ამ ხანძრების წარმოქმნაზე იყო ბევრი, თუმცა მათი უმრავლესობა პასუხგაუცემელია. მხოლოდ ერთ შემთხვევაში ჩვენ დადასტურებულად ვიცით, რომ ხანძრის საქმე არის გამოკლეული და ეს კომპანია ჯორჯიან პროდუქტის საწყობების და საწარმოო ფართების დაწვას ეხება, თუმცა მისმა დამფუძნებელმა დავით ბარდაველიძემ მიმდინარე სასამართლო პროცესების გამო ცხადია დეტალების გამხელა პირდაპირ ეთერში ვერ შეძლო, თუმცა ხანძრის გამოწვევი მიზეზების და საქმის გახსნის შესახებ ცხადია ინფორმაცია დაადასტურა. დღეს როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარი გიორგი მაჭავარიანი იქნება, რომელიც კომპლექსი ბავშვთა სამყაროს დირექტორი და მმართველი პარტნიორია. ჩვენ მასთან დავიწყებთ საუბარს. მე მიმაჩნია, რომ დღეს გაცილებით მეტი ხანძარია მათ შორის ამ ობიექტის ირგვლივ, ვიდრე ეს ფიზიკურად იყო იმ ავბედით ღამეს, როცა უზარმაზარი ბავშვთა სამყაროს კომპლექსი მთლიანად დაიწვა. რა ეტაპზეა საქმე? რატომ არ მიდის წინ გამოძიება და რატომ არ ჩაინიშნა სასამართლო პროცესები? რა ეტაპზეა ექსპერტიზის დასკვნების, თუ არა გამოძიებამ დაზარალებულად მხარეები, აქციონერები, მოვაჭრეები. როგორ მივედით აქამდე? დაველოდოთ გიორგი მაჭავარიანის საქმიან დილას პირდაპირ ეთერში. მანამდე კი ისევ ბიზნეს ამბებიდან გემახსოვრებათ, რომ BMG საუბრობდა ლეონიძის ქუჩაზე მდებარე ეროვნული ბანკის ყოფილი შენობრის რეაბილიტაციაზე, სადაც ბინას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო დაიდებს. საქმე იმაშია, რომ მისი რეაბილიტაციისთვის საკმაოდ დიდი თანხები იხარჯება, ეს მოსალოდნელიც იყო. და ბოლო გადაწყვეტილებით აქაც ტენდერის გარეშე მოხდება ეს ამბავი. კომპანია ინსი, რომელიც საქართველოში და მეტწილად დედაქალაქში ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი აქვს შესრულებული, მოკლედ ინსი საგარეო საქმეთა სამინისტროს კუთვნილი შენობის რეაბილიტაცია რემონტისთვის დამატებით 8,700,000 ლარს გამარტივებული შესყიდვის წესით მიიღებს. შესაბამისი ხელშეკრულება შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე უკვე ატვირთული აქვს და საუბარია, რომ ეროვნული ბანკის ყოფილი შენობა, რომელიც როგორც გითხარით, საგარეო საქმეთა სამინისტროს სარგებლობაშია, გადაცემული, უნდა მოხდეს შენობის სრული რეაბილიტაცია, ადაპტაცია, პროექტი გასულ წელს დაიწყო, მას უკვე ინსი ახორციელებს. ჯამში რა დაждდა აღნიშნული შენობის რეაბილიტაცია ტენდერით, თუ ტენდერის გარეშე ამის მოკლებაზე ჩვენი რეპორტიორები უკვე მუშაობენ და უახლოეს დღეებში დეტალებს შემოგთავაზებთ. ამასობაში კი შესაბამისი განკარგულებით თავს იწონებს საქართველოს მთავრობა, ანუ იმ ეკონომიით, რომელიც ჩატარებული ტენდერიდან არის დაზოგილი თანხები. 2018 წლის იანვარ-მარტში სამინისტროებისა და მათ კონტროლს დაქვემდებარებული საბიუჯეტო ორგანიზაციების მიერ ტენდერების შედეგად წარმოქმნილმა ეკონომიამ 25,666,000 ლარი შეადგინა. ამის შესახებ მთავრობის განკარგულებაშია საუბარი. ყველაზე მეტი თანხა 11 მილიონზე მეტი რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დაზოგა. შემდეგ მოდის შინაგან საქმეთა სამინისტრო, მის აქტივში დაზოგილი თანხა 4,374,000-ია. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო 3,882,000 ლარის დაზოგვით იწონებს თავს. დანარჩენი თანხები სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებზე ნაწილდება. საქართველოს მთავრობის განკარგულებით უწყებებს უფლება აქვთ მიმართონ აღნიშნული თანხები ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად და ამ განკარგულებას საქართველოს პრემიერ-მინისტრი აწერს ხელს. უკვე კარგახანია ხელმოწერილია ჩვენი თანამშრომლობის პარტნიორობის და მეგობრობის ამბავი. ანა ლაპიაშვილი გვერდება, ქალბატონებო და ბატონებო, საქმიანი დილის კიდევ ერთი წამყვანი, მე მას მივესალმები, ანა დილა მშვიდობის. რა ამბავია, შენს დარწმუნებული ვარ ტენდერებზე. არ გამომტოვებდი ამ შემთხვევაში და აუცილებლად დამიტოვებდი საინტერესო ინფორმაციებს. შეუძლებელია ტენდერების და შესყიდვების თემას არ გამოეხმაურო, მithumetes როცა BMG-ს გადაცემების ნაწილი ხარ. მოკლედ, გეგმას რა უშავს, რაზეც საუბრობენ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ყველას გეგმა არ არის ესეთი თანწყო
მოწყობილი როგორიც უნდა იყოს. საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკას თუ არ გამოიყენებენ, კიდევ უფრო უკეთესი იქნება და ამის მიზეზი რა არის? ახლავე გეტყვით. სასამართლოს თავმჯდომარე მზაზა თავაძემ 2017 წელს აღმოჩნდა, რომ 180,000 ლარიანი ავტომობილი შეიძინა. ყველაზე მეტი რო ვიანგარეშოთ, ევროში რომ იყოს ეს ავტომობილი ნაყიდი, უბრალოდ 3-ზე გაყავით. ეს ინფორმაცია მედიას კი IDF-ი საკონსტიტუციო სასამართლოს მონიტორინგის შედეგების პრეზენტაციაზე გააცნო. მართალია მარინა კოპახიძე ამ გადაწყვეტილებაში ვერაფერს უცნაურს და განსაკუთრებულს ვერ ხედავს, მაგრამ ორგანიზაციის შეფასებით ეს შესყიდვა არარაციონალურია. სხვათა შორის ზუსტად 180,000 ლარია იმ ბიჯის მოცულობა, რომელიც თბილისის მერიამ მუნიციპალური მომსახურებისათვის საჭირო საზოგადოებრივი ავტობუსების სახელმწიფო შესყიდვაზე ელექტრონულ ტენდერში დაასახელა. ტენდერს დედაქალაქის მთავრობა ავტობუსების შესაძენად უკვე მეორედ აცხადებს, რადგან პირველი ჩაიშალა. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით დედაქალაქის მთავრობა ავტობუსის შესყიდვას 45 მილიონ ლარა დაპირებს, შეთავაზების ფასის კლების ბიჯი კი როგორც გითხარით 180,000 ლარია. გარანტიის ოდენობა შეადგენს 45,000 ლარს და ვადა 160 დღეა. მერის მიერ მოთხოვნილი პირობების თანახმადვე პრეტენდენტის მიერ შემოთავაზებული ყველა ავტობუსი უნდა იყოს ერთი მარკის და ერთი მოდელის. ავტობუსების გამოშვების თარიღი კი არანაკლებ 2018 წლისა უნდა ფიქსირდებოდეს. და კიდევ ერთი ფინანსთა სამინისტროზე ადრეც ვისაუბრეთ და შედეგებსაც გაგაცნობთ, ბარემ სამინისტრო 30 შკოდას მარკის ავტომობილს ყიდულობს, რომელიც საგამოძიებო სამსახურისთვის არის განკუთვნილი. სხვათა შორის სპორტის ექს-მინისტრის კომპანიისგან შეიძენენ ამ ავტომობილს. იბერია ავტოცენტრი ტენდერის გამარჯვებულად უკვე გამოცხადებულია და თუ კომპანია მოთხოვნილ რამდენიმე დოკუმენტს წარადგენს, მასთან ხელშეკრულებაც გაფორმდება უახლოეს მომავალში და შესაბამისად კომპანია 1,548,000 ლარიან კონტრაქტს მიიღებს. სწორედ ამ ფასად იბერია ავტოცენტრმა სამინისტროს ბენზინის ძრავიანი 2018 წლის მოდელები უნდა მიაწოდოს. აქვე მოკლედ გეტყვით, რომ იბერია ავტოცენტრის 100%-იანი წილის საბოლოო მფლობელი არის IBG ჰოლდინგი, სადაც 24%-ს ფლობს ტარიელ ხეჩიკაშვილი, როგორც წეღან ვახსენე. კიდევ ერთი თემა, რაზეც მსურს დღეს დილიდან საუბარი არის, რომ საქართველოს კვალ და კვალ მეზობელი აზერბაიჯანიც აღნიშნავს იუბილეს. ქვეყნის დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსების 100 წლის თავს ულოცავ ჩვენს მეზობლებს აღნიშნულ დღეს. ისე მე მესმის ახლა რატომაც ცოტა იჩქარეს, ასე ვთქვათ, ამ გრაფიკის გაშვება. ჩვენი საეთეროს თანამშრომლებს ეგონათ, რომ ჩვენი სხვა მეზობლებივით, აი მაგალითად სომეხი მეზობლებივით აზერბაიჯანელებიც გვეჯიბრებიან და კუჩი მოყვებიან დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით. ერთი რაც განსხვავებს სამივეს, ოთხივეს თუ ხუთივეს სამეზობლოს ერთმანეთში, რომ თავარია ჩვენი დედაქალაქები რომზე მინიმუმ 50 წლით ადრე დაარსებული არ იყოს, როგორც ამას ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ვიდეო გვამცნობს. კარგი, მოდი გადავიდეთ ციფრებზე. აპრილში საქართველოსთან აზერბაიჯანში 11 არცნაკლები 120 მილიონი დოლარის პროდუქცია შევიდა, რაც 2017 წლის იანვარ-აპრილის მაჩვენებელზე 164%-ით მეტია, ანუ 75 მილიონი დოლარი, თუმცა აზერბაიჯანში ჩვენი ექსპორტი მაინც ჩამორჩება 2012-14 წლის იანვარ-აპრილის მაჩვენებლებს, მაშინ საშუალოდ 199 მილიონ დოლარზე იყო საუბარი. 2015 წლიდან დაფიქსირებული რადიკალური კლება, ეს ყველაზე კარგად იცის ჩვენმა საზოგადოებამ, ეს აზერბაიჯანში მსუბუქი ავტომობილების შეყვანაზე დაწესებულმა რეგულაციებმა განაპირობა. მიმდინარე წლის იანვარ-აპრილში საქართველოსთან აზერბაიჯანში ავტომობილების ექსპორტი 27,5 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. 2017 წლის 4 თვეში 357 წალი ავტომობილის ექსპორტი განხორციელდა, ხოლო 2018 წლის 4 თვეში თითქმის 2,995. ასე რომ ავტომობილების შემდეგ აზერბაიჯანში შეტანილი პროდუქციაში ყველაზე მაღალი ღირებულება, აბა თუ იცით რა მოსალ. თამბაქოს. ეკრანზე თუ დამაბრუნებენ გადავირების სიხარულით. და მიმდინარე წლის იანვარ-აპრილში თამბაქოს ექსპორტმა 22 მილიონ 300,000 დოლარი შეადგინა და გასული წლის დასაწყისში თამბაქოს ექსპორტი არ ხორციელდებოდა.
ექსპორტ-იმპორტის ჯამით აზერბაიჯანი საქართველოს სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში მესამე ადგილს იკავებს. თურქეთის და რუსეთის შემდეგ იანვარ-აპრილში აზერბაიჯანიდან იმპორტმა 253 მილიონი დოლარი შეადგინა, აქედან 200 მილიონ დოლარამდე ბუნებრივი აირი, ნავთობის და ელექტროენერგიის იმპორტია. ეს არ არის ყველაფერი, რაც თქვენთვის გვაქვს გამზადებული დღევანდელი დილით. აბასთუმნის ობსერვატორიასთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოსაწყობად 3.422.000 ლარი დაიხარჯება. 3 იანვრიდან 26 მაისის ჩათვლით პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება 30118-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარა. უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის კი საქართველოს მოქალაქეობის საგამონაკლისო წესით მინიჭების პირობები დგინდება. ანა აღარ დამითმობს პირველობას ბიზნესის და ეკონომიკის ამბების კოლაჟის წარდგენისას, ამიტომ ესე მორჩილად და უხმოდ ვნებდები მას და გალბატონებო და ბატონებო ძალიან ყურადღებით მოусმენთ საკმაოდ საინტერესო ამბები გელიწინ. გამეცეს გადამრჩენია რამდენიმე წამში უკვე ბიზნესი ახლებების პირველი კოლაჟით შემოგიერთეთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ. საქართველოს ტურიზმის მნიშვნელობაზე ისაუბრა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გუშინ ჯიტაში გამართულ შეხვედრაზე, რომელიც საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების და ტურიზმის სექტორში მომუშავე სახელმწიფო უწყებების წარმომადგენელთა საკოორდინაციო შეხვედრის ფარგლებში შედგა. დიმიტრი ხუმსიშვილის განცხადებით, ტურიზმი ქვეყანაში რამდენიმე 10,000 სამუშაო ადგილს ქმნის და ეკონომიკაში გასული წლის განმავლობაში სფეროდან 2,7 მილიონი დოლარის შემოსავალია დაგენერირებული. ამოცანა დონორთა კოორდინაციის და შეხვედრისა მდგომარეობს იმაში, რომ ერთის მხრივ ჩვენ გავაცნოთ ჩვენი საჭიროებები, ხოლო მეორეს მხრივ მოვისმინოთ ის შესაძლებლობები, რომლებიც დონორ ორგანიზაციებს გააჩნიათ და სურვილები ტურიზმის სექტორში დახმარების. ტურიზმი არის ერთ-ერთი ძირითადი სექტორი ჩვენი ეკონომიკისა, რომელიც ქმნის რამოდენიმე 10,000 სამუშაო ადგილს. ჩვენმა კოლეგებმა სხვადასხვა უწყებიდან წარმოადგინეს ის ხედვები და ის პრიორიტეტები, რომელიც ტურიზმის განვითარებასთან არის დაკავშირებული, იმისათვის, რომ დონორების ჩართულობა კიდევ უფრო გავზარდოთ და შესაბამისად საქართველოში ტურიზმი კიდევ უფრო დიდი ტემპებით გაიზარდოს. ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ზამთრის სეზონისთვის მზადება. დონორ ორგანიზაციებთან ურთიერთობა არის უმნიშვნელოვანესი საკითხი. ჩვენთან ურთიერთობაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათთან ერთად შეიძლება უამრავი კარგი პროექტის განხორციელება მიდის რამოდენიმე თვიანი მოლაპარაკებები კერძოდ რამოდენიმე პროექტზე. აბასთუმნის ობსერვატორიასთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოსაწყობად კი 3.422.000 ლარი უნდა დაიხარჯოს. სამუშაოებს სავარაუდოდ კომპანიები აბეკა და პალადა შეასრულებენ. ისინი ტენდერის გამარჯვებულად არიან გამოცხადებულები. სამუშაოები კონტრაქტის ხელმოწერიდან 15 დღეში უნდა დაიწყოს. პროექტის ინფრასტრუქტურული ნაწილი ტელესკოპის შენობის რეაბილიტაციასთან ერთად საგამოფენო სივრცის და კაფე-ბარის მოწყობასაც ითვალისწინებს. გარდა ამისა, დაგეგმილია შენობის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა და ობსერვატორიასთან არსებული საბაგირო გზის რეაბილიტაცია. ბათუმის მერიამ კი ბულვარში მდებარე ველობილიკის რეაბილიტაციაზე გამოაცხადა ტენდერი. სამუშაოებზე 1,700,000 ლარი უნდა დაიხარჯოს. პროექტის მიხედვით სასტუმრო კემპინსკიდან აკვაპარკის ბოლომდე გათვალისწინებულია ბეტონის დეკორატიული ფილების აყრა და მათ ნაცვლად წითელი ფერის პიგმენტური ბეტონის საფარის მოწყობა. ველობილიკის დანარჩენი მონაკვეთები კი არსებული საღებავისგან გაიწმინდება და ხელახლა შეიღებება. ბილიკის ორივე მხარეს ასევე გათვალისწინებულია ბაზალტის ბორდიურების მოწყობა. გამარჯვებულმა კომპანიამ კი სამუშაოები 15 ოქტომბრისათვის უნდა დაიწყოს და 3 თვეში დაასრულოს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტოს ორგანიზებით ტურისტული სააგენტოების წარმომადგენლებმა შუახევში ჭვანას ხეობაში იმოგზაურეს. იქ არსებულ ტურისტულ ღირსშესანიშნაობებს და სერვისებს გაეცნენ. ჭვანას ხეობა ბათუმიდან სულ რაღაც 58 კილომეტრში მდებარეობს და აქ მოგზაურობისას ტურისტებს ექნებათ საშუალება მოინახულონ ჭვანას ჩანჩქერი, ხაბელაშვილების თაღოვანი ხიდი და ოთოლთას ციხე. ასევე ესტუმრონ ადგილობრივებს, სადაც ხილი
დილის, თაფლის და ადგილობრივი კერძების დაგემოვნებაც შეეძლებათ. ხეობაში ასევე ფანდურების სახელოსნო ფუნქციონირებს, სადაც მისი შეძენის გარდა უკვე მასტერ-კლასებშიც მიიღებენ სტუმრები მონაწილეობას. 2018 წლის 3 იანვრიდან 26 მაისის ჩათვლით პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება 30128-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარა. მათგან 7219 ხარვეზიანი, ხოლო 22369 გამართული აღმოჩნდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ მოწოდებული ბოლო ინფორმაციის მიხედვით განმეორებითი პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება 4913-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარა, მათი 4% კი კვლავ დახარვეზებული იყო. გზაზე გადაადგილების აკრძალვა ჯამურად 540-მა ავტოსატრანსპორტო საშუალება მიიღო. 5 თვის მონაცემებით პერიოდული ტექნიკური დათვალიერება 12695-მა ავტობუსმა, 438-მა მიკროავტობუსმა, 3203-მა სატვირთომ და 3494-მა ფურგონის ტიპის ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარეს. ანაკლიის პორტთან მისასვლელი ინფრასტრუქტურის პროექტირებაზე კი ტენდერი მესამედ არის გამოცხადებული. 11 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერის ფარგლებში გამარჯვებულმა კომპანიამ საავტომობილო გზის და რკინიგზის დეტალური საპროექტო დოკუმენტაცია უნდა მოამზადოს. ამჯერად გზების დეპარტამენტმა სატენდერო მოთხოვნების შეცვალა, რისი საფუძველით წინა ტენდერის დროს კომპანია GT-ის მიერ დავების საბჭოში შეტანილი საჩივარი გახდა. უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის საქართველოს მოქალაქეობის საგამონაკლისო წესით მინიჭების პირობები დგინდება. საუბარია იმ არარეზიდენტებზე, რომელთაც პრეზიდენტმა მოქალაქეობა საგამონაკლისო წესით საქართველოს წინაშე განსაკუთრებული დამსახურების გამო ან სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება მიანიჭოს. მაგალითად, შესაბამისი კანონპროექტის თანახმად საქართველოს მოქალაქეობის მოპოვებისათვის სახელმწიფო ინტერესების შეფასებისას ყურადღება მიექცევა გარემოებას, მიიჩნევს თუ არა სხვა ქვეყნის მოქალაქე საქართველოს საკუთარ სამშობლოდ ან მისი წინაპარი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ან იძულებით გადაადგილებული პირი არის თუ არა. ასევე პოლიტიკური მოსაზრებით ან მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო ემიგრაციაში წასული არის თუ არა და ასე შემდეგ. ისევ საკანონმდებლო ორგანოში ვინაცვლებთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის ინფორმაციით ლიბერტი ბანკსა და ქართუს რეგულატორისათვის შერწყმის ან გაყიდვის თაობაზე არ მიუმართავს. ეს გუშინ მან პარლამენტში თქვა 2017 წლის ანგარიშის წარდგენისას. ბოლო პერიოდში აქტიურად ვრცელდებოდა ინფორმაცია სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ ლიბერტი ბანკის მიერ ქართულ ბანკის შეძენა არის დაგეგმილი. რამდენიმე კვირის წინ კი ჰანიվել პარტნერსის მმართველმა პარტნიორმა BMG-სთან აღნიშნა, რომ ლიბერტი ბანკის მიერ ქართულ შეძენაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს, თუმცა როდის იქნება მიღწეული შეთანხმება, მან არ დააკონკრეტა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კრიპტოვალუტების განვითარების და მათი შესაძლო დარეგულირების საკითხსაც გამოეხმაურა. კობა გვენეტაძის აზრით, რეგულაციების მიღმა აუცილებელი იქნება, მაგრამ მთელი მსოფლიო და ცენტრალური ბანკები ჯერ კიდევ დაკვირვების პროცესში არიან, თუ რა ფენომენია კრიპტოვალუტა, მისი განმარტებით, ფინანსური სერვისების მიწოდებაზე გავლენას კრიპტოვალუტა მოახდენს, თუმცა ჯერჯერობით ვერავინ დებს დასკვნას, რამდენად შეცვლის ის ფინანსური სისტემის ჩარჩოს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან გასაუბრების საშუალება ჟურნალისტებს ლომბარდების შესაძლო დარეგულირების თემასთან დაკავშირებითაც ჰქონდათ. კობა გვენეტაძე აღნიშნავს, რომ მას ამ საკითხზე ფინანსთა მინისტრთან კომუნიკაცია ჰქონდა, თუმცა ვადები, როდის დაიწყება სექტორის დარეგულირება, მას არ დაუკონკრეტებია. მამუკა ბახტაძის აზრით შეგახსენებთ, რომ ლომბარდებს ავტომობილების და უძრავი ქონების უზრუნველყოფის სახით მიღება უნდა შეეზღუდოთ. კომუნიკაცია რა თქმა უნდა იყო განხილვები, იყო ანალიზი შემოთავაზებებისა და ზუსტად აი ამაზე ვაკეთებდი აქცენტს, როდესაც თქვი, რომ ზოგადად ფინანსურ სტაბილურობასთან დაკავშირებული საკითხები, თუნდაც იგივე ჭარბობასთან დაკავშირებული საკითხები არ არის ერთი ორგანიზაციის და ერთი სტრუქტურის, ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის მიერ გადასაწყვეტი. მოგეთ ასეთი იყო ბიზნეს სიახლეები, ამბები მათ შორის ეროვნული ბანკიდან. ახლა კი გავიგოთ რა ინფორმაცია მოგვაწოდა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა გუშინდელი სავალუტო ვაჭრობის შედეგებზე და ამას გიორგი გაგვაცნობს.
დოლარი გუშინდელი ვაჭრობის შედეგად თეთრზე მეტად გაუფასურდა, 2 ლარი და 46 თეთრია, როგორც დავაანონსეთ კიდეც გამომდინარე გადამცვლელ პუნქტებში მიმდინარე ტენდენციიდან. გაიაფებულია ევროც 2 ლარი და 87 თეთრი ღირს, გამყარდა თურქული ლირა 54 თეთრის ფარგლებში, არის ფუნტ სტერლინგის ფასი, ეს ნინო კვინტრაძეს და ედგარ ყაზაკაშვილის განსაკუთრებით გამოადგებათ ჯორჯია კაპიტალის დალისთვის საზეიმო ოფიციალური ზარის ჩამორეკვაზე და აღსანიშნავად ლონდონში ჩასულებს, მოკლედ ფუნტის ფასი 3 ლარი და 28 თეთრია. ერთი ანალიტიკაც მინდა წარმოგიდგინოთ, რომელიც გუშინ Forbes-მა გამოაქვეყნა, ბოლო წლებში ამერიკული დოლარის მიმართ რეგიონის ქვეყნის ვალუტებიდან ყველაზე მეტად მაინც თურქული ლირაა გაუფასურებული 2014 წლის 1 აგვისტოდან 2018 წლის 24 მაისამდე პერიოდში თურქულმა ლირამ დოლარის მიმართ საკუთარი ღირებულების 55%-მდე დაკარგა. კალტენ ტაგარტმა, რომელიც ბლუმბერგის მონაცემებს ეყრდნობა თავის მხრივ, ამავე პერიოდში ლარი დოლართან მიმართებაში არის 30%-ით გაუფასურებული. სხვადასხვა ვალუტების კურსები 2014-დან 2018 წლის მაისის ბოლომდე დოლარის მიმართ შემდეგნაირად არის შეცვლილი. ევრო გაუფასურდა 10%-ზე მეტად, სომხური დრამი 15%-ზე მეტად, მოლდოვური ლეი გაუფასურება 17%-ის ფარგლებშია, ქართული ლარი, როგორც მოგახსენეთ, 30%-ის ფარგლებში, რუსული რუბლი 40%-ზე მეტად არის გაუფასურებული, ყაზახური ტენგე 42%, ბელორუსული რუბლი 45%, საუბარია ასევე უკრაინულ გრინვაზე, რომელიც გაუფასურდა 50%-ზე მეტად, აზერბაიჯანული მანათი ანალოგიურ პოზიციას ინარჩუნებს, რაც უკრაინული გრივნა და თურქული ლირა, რომელიც როგორც გითხარით ამ რეიტინგის ლიდერია, იგი რეგიონის ქვეყნებიდან 53%-ზე მეტად რეგიონის ქვეყნებში ინფლაციის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მაინც უკრაინაში ფიქსირდება, ხო, ესეც აღნიშნავთ ღირს, სადაც 2017 წლის ბოლოს სამომხმარებლო ფასების ცვლილება მთელი 13% შეადგინა. მას უკვე თურქეთი მოსდევს, სადაც ინფლაციის დონე 12%-ია, ყაზახეთში ინფლაცია 7%-მდე ჩამოვიდა, თუმცა აზერბაიჯანში ჩვენთვის ის მაინც მაღალი არის. გულისხმობ, რომ აზერბაიჯანში ინფლაციის დონე 8%-ის ფარგლებშია. ამის პროგნოზის დროა, მას დღეს ცხადია ტრადიციულად ანა გაგვესწრებს. ისე მეც მინდა ვსადო ამ დღეებში და ვნახოთ რა გამოვლება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. სიამოვნებით მივიღებ გიორგი მაგ შემოთავაზებას. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ჯერჯერობით გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ და აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში კი იქნება ხანმოკლე წვიმა ზოგან ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სეტყვაც. იქროლებს ქარიც, ისიც აღმოსავლეთის მიმართულებით. მოკლედ, სოხუმში იქნება 25 გრადუსი, ბათუმში წვიმას ველოდებით ელჭექის ფონზე და 26 გრადუსს, ქობულეთში 25 გრადუსი იქნება, აქაც იწვიმებს, ფოთში უმეტესად უნალექოდ ჩაავლის დღე და 27 გრადუსი ამოსალოდნელი, ქუთაისში იწვიმებს ელჭექის ფონზე და 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში უმეტესად უნალექო დღე იქნება და 28 გრადუსი, ოზურგეთში 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აქაც იწვიმებს, ონში უნალექო დღე იქნება და 28 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც გორში, ოღონდ აქ წვიმა მოსალოდნელი. ცხინვალშიც იწვიმებს და 28 გრადუსი იქნება, მარნეულში 27 გრადუსი დაფიქსირდება წვიმასთან ერთად, რუსთავში იწვიმებს და ასევე 27 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ახალციხეში, ბორჯომში შესაძლოა ასევე იყოს ხანმოკლე წვიმა და აქაც მხოლოდ 27 გრადუსი იქნება, ბაკურიანშიც იწვიმებს და 21 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში წვიმა და 20 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 17 თან წვიმის ფონზე და ელჭექით, თელავში ასევე იწვიმებს, მცირე ხნით და 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა, ელჭექის ფონზე, იქროლებს ქარიც აღმოსავლეთის მიმართულების და მაქსიმალური ტემპერატურა დღეს იქნება 27 გრადუსი. ჩვენ ვიწყებთ დაანონსებულ თემებს, ჩვენ კიდევ ერთხელ გექნებათ საშუალება, რომ გადახედოთ ჩვენს ანონსს, თუმცა საქმიანი დილის კულისებში უკვე ჩვენთან ერთად არის გიორგი მაჭავარიანიც და სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაელოდოთ მის საქმიან დილას.
29 მაისს დილას საქმიანად იწყებენ გია მაჭავარიანი, ინგა არახამია, მიხეილ კორძახია, გოგა მელიქიძე, ნინი ლონგურაშვილი და მიხეილ გიორგაძე. მაია სიდამონიძის სტუმრები ანდრო ასლანიშვილი და ელენე ბუხაიძე იქნებიან. დილა საქმიანია TV პირველზე. საქართველოში 2017 წლის განმავლობაში ხანძრების შედეგად 79 ადამიანი დაიღუპა, რაც 2016 წლის მონაცემებთან შედარებით 61.2%-ით მეტია. საქსტატის ინფორმაციით, საქართველოს ტერიტორიაზე გასულ წელს მთლიანობაში 15.222 ხანძარი დაფიქსირდა, ეს 2016 წლის მაჩვენებელს 39%-ით აღემატება. ხანძრების შედეგად სიკვდილიანობის ზრდის ფონზე შემცირდა ხანძრის შედეგად დაშავებულთა რიცხვი. 2017-ში ხანძრის შედეგად 224 ადამიანია დაშავებული. 2016-ში მათი რაოდენობა 259 იყო. რაც შეეხება განადგურებულ შენობებს, გასულ წელს მათი რაოდენობა იყო 553. 2016-ში ეს 16%-ით უფრო მეტი მაჩვენებელი იყო. 2016 წელს 468 შენობა განადგურდა ხანძრის შედეგად. ეს მშრალი იმავდროულად უმობელი სტატისტიკაა, მათ შეიძლება რაიმე იყოს სათუზარალზე, რაიმე ისეთი სახის მონაცემი, მხოლოდ მონაცემებზე არ არის აქ საუბარი. ხანძრებს ჩემთვის პირადად და ეს პროლოგში აღვნიშნე კიდეც ერთი ძალიან მძიმე მახასიათებელი თვისება აქვს ყოველ შემთხვევაში ქართულ რეალობაში. მე იშვიათად მახსენდება შემთხვევები იმ ერთადერთი გამონაკლისის გარდა, რომელზეც მოგახსენეთ ჯორჯიან პროდუქცია, როცა ხანძრის გამომწვევი მიზეზები დადგინდა და კონკრეტულ კითხვებს პასუხი გაეცეს. გადაცემის დასაწყისშიც აღვნიშნე, გასული წლის ხანძრების ქრონოლოგია ყველასთვის ფაქტობრივად გვინდა არ გვინდა ბავშვთა სამყაროს ხანძრით დაიწყო. და ისევე როგორც სხვა და უმრავლეს შემთხვევაში აქაც ბევრი გაურკვეველი და პასუხგაუცემელი კითხვაა დარჩენილი. სწორედ ამიტომ რამდენიმე დღის წინ ჩვენ გქონდა შეხვედრა გიორგი მაჭავარიანთან, რომელიც ბავშვთა სამყაროს აღმასრულებელი დირექტორია და ვთხოვეთ მას, რომ ეს თემა გაგვეხსნა და გუშინდელი დღიდან მოყოლებული თქვენ უყურებთ BMG-ს აქტიურობას ამ მიმართულებით. მე მადლობელი ვარ გიორგისი, რომ იგი დათანხმდა, რომ სამჟავროზე გამოვიტანოთ ეს თემა. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ბავშვთა სამყაროს მმართველ პარტნიორს და აღმასრულებელ დირექტორს. დილამშვიდობის. ჩვენი საუბარი მე მსურს ბიზნეს გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ტიპიურად სხვანაირად დავიწყოთ. ამ ბიზნესში როგორ აღმოჩნდით, საერთოდ რა შეიძლება დღეს უკვე ნანობთ კიდეც რაღაცეებს, მაგრამ საზოგადოებამ უნდა იცოდეს ისტორია, თქვენი წარსულიდან გამომდინარე, თქვენი ბიზნეს საქმიანობიდან გამომდინარე, ბავშვთა სამყაროს მესვეური როგორ აღმოჩნდით, რაზე იყო საუბარი, რა აქტივი ჩაიბარეთ და ვიდრე ეს უბედური შემთხვევა მოხდებოდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ბრძანებისთვის. ამ ბიზნესი მოხდი 23 წლის ასაკში, როდესაც დავიწყე ბავშვთა სამყაროში მუშაობა. რიგით თანამშრომლად, მაშინ ვითვლებოდი ყველაზე ახალგაზრდა თანამშრომელი ვიყავი და ჩემთვის ეს კოლექტივი ძალიან ახლო გახდა და 4 წლის განმავლობაში ვიმუშავე ბავშვთა სამყაროში, რა პერიოდშიც გავხდი აქციონერი ბავშვთა სამყაროში. მე რა თქმა უნდა ამის მერე გავიდა წლები და მე შიდა ეს ჩვენი პრობლემა და ჩვენი მიმდინარეობა კარგად ვიცოდი, ვინაიდან აქციების პრობელი ვიყავი. და 2013 წელს მოხდა ჩვენმა გუნდმა, მოკლედ გაყიდა გარკვეულმა პარტნიორებმა, ჩვენებმა აქციონერი და ჩვენმა გუნდმა შევიძინეთ საკონტროლო პაკეტი. შესაბამისად, გავხდი ბავშვთა სამყაროს აღმასრულებელი დირექტორი. და მინდა ვთქვა, რომ ეს ვინაიდან ვიცოდი შიდა ეს ჩვენი მდგომარეობა და ავიღე ეს რიგი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, ჩემ პარტნიორებთან, როგორც ძველ ჩემ თანამშრომლებთან და ჩემ მეგობრებთან, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კაი ურთიერთობა გვაქვს დღემდე. და რა თქმა უნდა ახალ პარტნიორებთანაც და დავიწყე ბავშვთა სამყაროს განვითარება. მინდა ვთქვა, რომ ჩემ მისვლამდე ბავშვთა სამყაროში 93 წელს არის აშენებული ბავშვთა სამყარო და აბსოლუტურად არაფერი არ იყო გაკეთებული, აგურზე არ იყო დადებული ის პირვანდელი სახე ქონდა ბავშვთა სამყაროს, რაც იყო თავიდან აშენების მერე საერთოდ რემონტი არ ჩატარებულა და
ამის გამო მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენმა უმრავლესმა მოწელეებმა და ჩვენივე შემოსავლებით დავიწყეთ ბავშვთა სამყაროს ასე რომ ვთქვათ ნელ-ნელა გარემონტება და მოპირკეთება რა. დაახლოებით რა თანხების მოზიდვა დაგჭირდათ რეაბილიტაციით? ესე იგი 2013 წლიდან ჩემს იქ დაწვამდე სადღაც 2,5 მილიონ ლარი დაიხარჯა ბავშვთა სამყაროს რეაბილიტაციისთვის. მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არ ვაპირებდით ჯერჯერობით შიდა რემონტებს, იმის გამო, რომ გარეთ გვინდოდა ჯერ გაგვეკეთებინა და იყო აღნიშნული წინა ჩვენი პარტნიორებიდან, რომ უკან აპირებდა რაღაცის ახალი შენობის აშენებასო და ეს ნამდვილიც არის. უკან ჩვენ მქონდა ცარიელი ტერიტორია, ფაქტიურად 4 წლის წინ მოხდა მაშინაც უბედური შემთხვევა, ერთ-ერთმა ქალბატონმა სანთელი დაანთო და ვერ მოხდა იმის ჩაქვეყნა, რაღაც 1000 კვადრატული ფართი დაიწვა და გვინდოდა ამ ტერიტორიაზე აშენება რაღაც 10,000 კვადრატული თანამედროვე შენობის, რომელიც შეუერთდებოდა ბავშვთა სამყაროს თავისი ავტოპარკინგით და მიდიოდა მერიასთან მოლაპარაკების პროექტზე შეთანხმებები. რა ჩვენ ატვირთურიც გვაქვს ელექტრონული ვერსია, მაგრამ იმ ეტაპზე ვერ მოხერხდა ამის შეთანხმება და ზუსტად ამ პერიოდში, როდესაც გარეთ კიდე ჩვენ ავაშენეთ პავილიონები დაიხარჯა სოლიდური თანხები და მე 2015 წელს შემოვიდა ჩვენთან სახანძრო სამსახური, რომელმაც ჩაატარა შემოწმება და რიგი დარღვევები აღმოგვიჩინა სახანძრო კუთხით. ამის გამო კრებაზე შევიკრიბეთ სააქციო საზოგადოების წევრები, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს ჩვენი რა ქვია დარღვევები გამოგვესწორებინა და ესე თავიდან ბოლომდე ზედა სართულიდან ქვევით პირველ სართულამდე აბსოლუტურად მთელი შენობა გავარემონტებთ და 8 პუნქტი იყო მითითებული ამ ჩვენი ბავშვთა სამყაროს დარღვევების და 8 პუნქტიდან 7 პუნქტი იყო შესრულებული სახანძრო უსაფრთხოების და მთლიანი ამ შენიშვნებიდან გამომდინარე და მაგით ჩვენ დავადასტურეთ ხელშეკრულებებიდან გამომდინარე მიღება ჩაბარებები გადარიცხვების, რომელიც მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს არემონტო სამუშაოები და არსებული მდგომარეობა მე როდესაც ეს უბედურება მოხდა და ბოლო პავილიონი გავარემონტეთ, მინდა აღვნიშნო დავამთავრეთ წინა დღეს. და აი ბოლო პავილიონი ხანძრის წინა დღეს, დიახ, კვირა დღე იყო, კარგად მახსოვს და ორშაბათი თენდებოდა და იმ ღამეს ეს სამწუხარო ამბავი დაგვემართა და ფაქტიურად დაიწვა მთელი ბავშვთა სამყარო. სახანძრო უსაფრთხოებაზე ანა უკაცრავად ეს მიღმა იმისა რომ ვალდებულებაა ყველა პასუხისმგებლიანი ბიზნესის ეს საკმაოდ ამაზეც დაიხარჯებოდა საკმაოდ სერიოზული თანხები. შიდა რემონტებზე სადაც დაიხარჯა მილიონი ლარი, სადაც უშუალოდ უფრო მეტი ნაწილი წავიდა სახანძრო უსაფრთხოების კუთხით დაიხარჯა. ჩვენ ეს დავადასტურეთ, როდესაც საგამოძიებო ნაწილი დაინტერესდა და მოგთოვეს დოკუმენტები და იმის გამო რომ ჩვენ იმ წელიწადს ვაკეთებდით ზუსტად ამ სარემონტო სამუშაოებს და სახანძრო უსაფრთხოების სისტემებს ვასწორებდით, აბსოლუტურად ყველა მასალები გადავეცით ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს ექსპერტიზის ბიუროს. და შესაბამისად მიდიოდა დიდი ხნის გამოძიების ნაწილი, საგამოძიებო ნაწილი და შესაბამისად დაიწერა დასკვნაც. არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროს დასკვნა, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ ბავშვთა სამყაროში სახანძრო სისტემა იყო გამართული. ეს დასკვნა ოფიციალურად არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროსი და იქ აგრეთვე არსებობს დათვლილია ჩვენი ზარალი ბავშვთა სამყაროში, სადაც ბავშვთა სამყაროს შენობის ზარალი თავის წვეთა გამოკლებოდა ყველაფერი შეადგინა 18 მილიონმა. ბატონ გიორგი, ანუ რომ დავაზუსტოთ ჩემთვისაც და მაყურებლებისთვისაც, ანა კიდევ ერთხელ უკაცრავად, მიუხედავად იმისა, რომ 8 პუნქტიდან 7 სრულად ქონდა შესრულებული და მიუხედავად ამ 1 პუნქტის პროცესში ყოფნისას, ზარალის და ამ შემთხვევაში ეს ერთი პუნქტი იყო დეტექტორი საკვამურის, რომელიც ბოლიდან გამომდინარე მერე სიგნალიზაცია ირთვება და ის არ ქონდა დამონტაჟებული იმის გამო, რომ ჭერის სამუშაოები და ის ბოლო პავილიონი მოხდა წინა დღეს და უბრალოდ ამის შემდგომ უნდა გაგვეკეთებინა ის, იმიტომ რომ სანამ არ მორჩებოდა ჭერის შეღებითი სამუშაოები, შესაბამისად ამ დეტექტორს ვერ ვაკეთებთ. როგორც მივხვდით, თქვენ გარკვეული ინფორმაციები შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ამ ხანძართან დაკავშირებით
ინფორმაციებით უკვე გაქვთ, იმიტომ რომ საუბრობთ კონკრეტულ დასკვნაზე. რა ინფორმაცია გაქვთ კიდევ ამ ხანძართან დაკავშირებით, უბრალოდ მის გამოუწვევ მიზეზებთან დაკავშირებით, დღეს რა ეტაპზეა შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიება? ისინი რა ინფორმაციას ფლობენ? პროკურატურამ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროში ფაქტიურად და სამწუხაროდ დღემდე არ არის გამოვლენილი ის დამნაშავე პირი, ვინც გააჩინა ხანძარი. ამას დაზუსტებით ამბობთ, რომ ეს იყო გაჩენილი ხანძარი. გაჩენილი იყო, იმიტომ რომ ეს ძიება მას დაადგინა და ნამდვილად დაუდევრობის მუხლი მე წამიყენეს, მინდა აღვნიშნო, აი ზუსტად ეს დეტექტორი რახან არ გეყენაო, საკვამურისო, მოხდაო გვიანო გამოძახებაო სახანძრო სამსახურისო და ვინაიდან გვიან მოვიდაო სახანძრო მაშველებიო, ვერ მოახდინეს სტრაფი ლოკალიზება, მაგრამ მინდა აღვნიშნო, კი ბატონო, მინდა აღვნიშნო, როდესაც სახანძრო გამოვიძახეთ, იყო ხანძარი მხოლოდ და მხოლოდ იმ მიშენებულ ერთსართულიან შენობის ნაწილში, ისიც უკანა ნაწილში, საიდანაც კიდევ ერთი 20 მეტრი იყო დაშორება ბავშვთა სამყაროსთან, ძირითად შენობასთან. ჩვენი დაცვის თანამშრომლები და მთელი ჩვენი ვინცით მივედით, რომ თხოვდით მე ხანძრებს რომ შესულიყვნენ შიგნით, მათ ვერ მოახდინეს შიგნით შესვლა იმის გამო, რომ ელემენტარული ნიღბებიც არ ჰქონდათ, რომ გაეკეთებინა და შესულიყვნენ შიგნით და შესაბამისად გარედან ასხავდნენ წყალს და ეხლა შიგნით ისეთი საქონელი იყო განთავსებული, ბაზრობა იყო მოგეხსენებათ იქა და ვერ მოხდებოდა იმის ჩაქრობა გარედან და შემდგომ უკვე გადავიდა შენობაზე და კი მივიღეთ ის რაც სათვალთვალო კამერები მდებარე ტერიტორიაზე ღამეც დატვირთულია რეალურად ეს ტერიტორია, ანუ ისე არ არის რომ უკაცრიელი იყოს და ბევრი ადამიანი მოძრაობს და ალბათ რთული იქნება ერთი კონკრეტული პირის გამოვლენა, ვინც თქვათ არაადეკვატურად შეიძლება გამოჩნდეს იმ საათებში იქ მოძრაობის, მაგრამ მაინც თუ არის რამე ინფორმაცია ხელჩასაჭირი, აი რა შეიძლებოდა ეს ყველაფერი მოხდეს. არსებობდა სათვალთვალო კამერები, რამოდენიმე კამერა დაზიანებული იყო იმ შემთხვევაში, მაგრამ ძირითადი კამერები მუშაობდა და იქ ზუსტად ჩანს უკვე სახანძრო რომ მისულია არსებით შენობაზე რომ გადადის მერე და აი ბოლის შესვლაც ჩანს. აქედან გამომდინარე ის მიზეზი რომ ეხლა გვიან მოხდა გამოძახება და ისა, ნუ ჩემი აზრით ეს უბრალოდ არ არის. აი მე მეც მინდა რომ მიზეზთან მივიდეთ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ წელიწადზე მეტი არის ფაქტობრივად გასული, რა ეტაპამდე მივიდა გამოძიება, მიზეზი რა შეიძლებოდა გამხდარიყო ან გამოძიება რომ გაიჭედა ციხში ესე რომ თქვა და ვერ არის აღმოჩენილი დამნაშავე პირი, ნუ გამოსავალი ის იყო რომ მე მომიყენეს მუხლი და დღეს ვარ ფაქტიურად გირაოთი გამოშვებული რა. აქედან გამომდინარე შესაბამისად არ არის ბავშვთა სამყარო დაზარალებულად ცნობილი და ჩვენ ვერანაირ ქმედებას ვეღარ ვანხორციელებთ, ჩვენივე სახსრებით რაც შევძელით და დაზღვევასთან დაკავშირებით პრობლემები შეექმნა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ის ჩვენივე სახსრებით დემონტაჟი გავაკეთეთ მთელი შენობისა და მოვაშორე საშიში სიტუაცია იყო იქ ძალიან და ეს აუცილებელი იყო, ჩვენივე სახსრებით მოვახდინეთ, გავიტანეთ ნაგავი რაც იყო იქ არსებული შენობისა და ეხლა ველოდებით რომ დამთავრდეს გამოძიება, მოგვეხსნას ყადაღა და შესაბამისად დაზღვევას რომ მივიღებთ, დავიწყოთ ისევ მშენებლობა ჩვენი. ითვალისწინებთ თუ არა დაზღვევა ერთგვარად კომპენსაციას დაზარალებულთათვის, რომელთა ნაწილს ჩვენ გუშინ უსმენდით. აი ეს რა ტიპის შეთანხმება და როგორ კანონი მიიღეს ეხლა ამდენი ხანძრიდან გამომდინარე მიიღეს ახალი სავალდებულო დაზღვევა, უკვე არიან დაზღვეულები მოვაჭრეები იმ პერიოდში მინდა გითხრათ რომ დაზღვევის თანამშრომლები რამდენჯერმე იყვნენ, მაგრამ არ დაუზღვიეს ადამიანებს ნამდვილად ის საქონელი, იმიტომ რომ აღრიცხვიანობა და ის ძალიან რთულად იყო მოსახდენი და თვითონ ხალხსაც თავისთავად იქ არ არიან ისეთი შეძლებული ადამიანები, რომ ზედმეტი ხარჯი გაეღოთ და შესაბამისად თავს იკავებდნენ. რა თქმა უნდა დღეს კი ძალიან განიცდიან ამ ყველაფერს, მაგრამ არ იყვნენ დაზღვეულები. ჩვენ მქონდა შენობა დაზღვეული, ისიც იმ 4 წლის წინ ხანძარი რომ მოხდა და ხელა მასშტაბს ვინ წარმოიდგენდა და დავაზღვიეთ მიზერულ თანხაში 6 მილიონი შესაბამისად იმ ზარალთან არაფერი არ არის, რა ზარალიც მიიღო სააქციო საზოგადოებამ, ეს მოხდა დაწვამდე 2 წლით ადრე ჩვენი დაზღვევა და შესაბამისად დაზღვევამ ჩვენი შენობა დააზღვია იმ მდგომარეობაში, რომ არც სახანძრო სისტემები იყო დაცული და არაფერი და ამიტომ გამოძიება რომ მალე მორჩება, დაზღვევა თავისთავად თანხას გადაუხდის და ჩვენ უკვე მერე ჩვენი ინვესტორები მოიზიდავენ სადღაც 20 მილიონი უნდა დაიხარჯოს შემდგომში ამ პროექტის რეაბილიტაციისთვის. არ მინდა რომ ამეჭორებთან დაკავშირებით თვითონ მათ გაღრმავებაზე ვიმუშაოთ განსაკუთრებით ამ ეთერიდან, მაგრამ მაინც თქვენ რისი ეჭვი გაქვთ და იყო თუ არა ამ პერიოდის განმავლობაში შემოთავაზებები, იმიტომ რომ ძალიან ბევრს საუბრობდა საზოგადოება ბევრ მიმართულებაზე. ეჭვი ერთი მაგ და ამაში უბრალოდ უფრო დავრწმუნდი და რას დრო გავიდა დავრწმუნდი.
მესამე დღეშო გუშინაც აღნიშნე და მესამე დღე რო იყო გასული მე თქვი რომ უკვე დივერსიას ჰქონდა ადგილი რა იმიტომ რომ ეს ძალით არის მომხდარი და ამხელა მასშტაბს არავინ არ ელოდა იქ სადაც ცეცხლი არის გაჩენილი იქ უკიდურესად დაზარალებული ისედაც დაზარალებული ხალხი მუშაობდა ყოფილი ბევრი მტოლვილები იყვნენ და გაჭირვებული ადამიანები რომელი ადამიანების დაყოლიება ძალიან მარტივი იყო თავიანთი მდგომარეობიდან გამომდინარე და ზუსტად ცეცხლი გაჩნდა იმ ერთსართულიან შენობაში საიდანაც მე ძირითად შენობაზე გადმოვიდა და ამ ხალხთან მუშაობა მესამე დღესვე რატომღაც გარკვეულმა ადვოკატების გუნდმა გამოიჩინა თავიანთი ინიციატივა და დაიწყეს ამ ხალხთან მუშაობა და მე ვთხოვე ამ ხალხს თავიდანვე რომ ერთად დავუდგანრიყავით ამ გარკვეულ პრობლემების წინაშე იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი პრობლემა და ერთობლივად ცივილურ ფორმებში მიგვემართა იგივე მთავრობისთვის მერიისთვის რომ დახმარება გაეწიათ ჩვენთვის მაგრამ რატომღაც გაიყორათ ეს ჩვენი მოვაჭრეთა კატეგორიები და აი ეს ადამიანები რომლებიც უბრალოდ გამოყენებულები არიან დღეს და უკმაყოფილო მხარეს წარმოადგენენ სახელმწიფოს მიმართ, დაყავთ ყველა მიტინგებზე, მინდა აღვნიშნო პირველ რიგში ზაზა ხატიაშვილი უდგას რატომღაც იმ მხარეს საადვოკატო ბიურო არის ბატონი ზაზა ხატიაშვილის და ავიცი გაურკვეველ მდგომარეობაში ვნახე ბევრჯერ ეს ადამიანები სასამართლოს გადაწყვეტილებები რომ რუსეთის თემები რო იყო იქაც კი მიტინგებზე ყავდა მიყვანილი და ესე შეცდომაში ყავს შეყვანილი და რაღაც აი ამ თავიანთი მიტინგებით პირდება რომ რაღაც ანაზღაურებას გაუკეთებს და ესეც მაგ ხალხსაც სწორად მიაჩნიათ იმიტომ რომ დიდი შეცდომა დაუშვა ადრე მერიამ იურიდიული სტატუსი დღეს რა აქვს არსებულ სიტუაციას და რა ეტაპზეა თქვენ ნაწილი ახსენეთ ექსპერტიზების რომელიც ხელთ გაქვთ შედგა თუ არა ყველა ეს იურიდიული დოკუმენტი და ვალიდურია თუ არა და პრინციპში რა აფერხებს უკვე იმას რომ სასამართლო პროცესი დაიწყოს და ერთხელ და სამუდამოდ გაირკვეს აი ჩვენ ზაფხულში უკვე გვეგონა რომ გამოძიება დამთავრებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისად ეს დასკვნა რომ დაწერა და ჩვენ შესაბამისად მივმართეთ დაზღვევას და უკვე დაზღვევიდან აგვისტოს თვეში ჩვენ მოლაპარაკებით გქონდა იმედი რომ უკვე თანხას მივიღებდით და შესაბამისად უკვე დავიწყებდით აშენებას და ამ ხალხსაც დავაკმაყოფილებდით და არ იქნებოდა ამდენი უკმაყოფილო ადამიანების რიცხვი მაგრამ ჩემდა გასაკვირად რატომღაც უცებ პროკურატურამ გადაიტანა ეს საქმე იმის მერე უკვე ეს ხალხი რომ გავიდნენ ქუჩაში ეს მეორე ნაწილი და რომ დაიწყეს მიტინგები იგივე მერიასთან და პროკურატურასთან და ესეთი რაღაც მოხდა იქ რომ საკრებულო შეპირდა თანხას გარკვეული იმის მერე და მილიონარზე იყო საუბარი ქოსტი და ამის მერე მოვილაპარაკეთ ჩვენ საკრებულოსთან და მერიასთან ესე რომ იმ ადამიანებისთვის სახელმწიფო მაშინ შეზღუდული იყო და რაღაც გარკვეული თანხის მეც ვერ გამოყოფდა ბიუჯეტიდან და ამის გამო რაღაცნაირად ჯელტმენური შეთანხმება იყო რომ ის მილიონი ლარი ჩვენ დაუთმეთ ფაქტიურად ამ გაჭირვებულ ხალხს და პირველ ეტაპზე სახელმწიფო რომ გამოყო ის მილიონი ლარი 300,000 ლარი აქედან დაურიგდა ამ ადამიანებს და ეს პასუხისმგებლობა დანარჩენ მოიჯარებთან დაკავშირებით ავიღეთ ჩვენ სააქციო საზოგადოება ჩავატარეთ სააქციო კრება და მივიღეთ გადაწყვეტილება რომ დაზღვევის მიღებული თანხიდან გამოგვიყო ჩვენს მილიონი ლარი და უკვე ამ დარჩენილ ადამიანებზე დაგვერიგებინა ეს ერთჯერადი დახმარების კუთხით ეს თანხა რომელიც სამწუხაროდ აი ზუსტად მადმივედი ხა გადაიტანა მე პროკურატურამ გამოძიებაში და დღემდე მინდის გამოძიება ის ანუ ახლა უკვე პროკურატურაა ახლა უკვე პროკურატურამ გამოიძია საქმე დღეს უკვე სასამართლოში ვართ სასამართლო ისინი დაიწყო პროცესები დაიკითხნენ იქით პროკურატურიდან წარდგენილი მოწმეები ველოდებით რომ გადმოვლენ უკვე ჩვენ მოწმეებთან დაკავშირებით დაკითხვას და არსებით განხილვაზე გადავლენ იმიტომ რომ არსებითი განხილვა ჩვენ საქმის არსებობს აი ამ ექსპერტების დასკვნაში, რომელიც უკვე 5 დასკვნა არსებობს ექსპერტების. პირველი იყო ის შინაგან საქმეთა სამინისტროს, სადაც უშუალოდ და მაშინ შენობა კიდევ ადგილზე იყო და უფრო ადვილი იყო ჩატარება შესაბამისად ექსპერტიზის. შემდგომ უკვე რაღაც ნაწილი შენობიდან უკვე ის სახანძრო სისტემებიც გამოტანილი იყო რკინის მასალები და ასე შემდეგ. შემოვიდა უკვე შემდგომ იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები და ჩემთვის ძალიან გასაკვირია რომ პირველ აქტში რაც წერენ თავისივე თავს ეწინააღმდეგებიან და მე უკვე რატომაც გადაწყვეტილება ვინ მიიღო მერიამ მოგცა უფლება მაგი ძალიან საფრთხე მდგომარეობაში იყო შენობა და ძალიან საიშროება იყო რომ კიდე რამე მსხვერპლი არ მომხდარიყო და ნებართვის შემდგომ უკვე ჩვენთან
ჩავატარეთ აუქციონი, მინდა ვთქვა და გამარჯვებული კომპანია, რომელიც გამოვლინდა, მათმა ჩაატარეს დემონტაჟი. კარგი. მოდი ჩვენ ესე ვქნათ, როგორც აღნიშნეთ კიდე ჩვენ თემა მხოლოდ და მხოლოდ გავხსენით. მე მადლობელი ვარ რომ ამ თემის გახსნაზე გიორგი მაჭავარიანი ღიად საუბრობს. ასევე მინდა ამ ეთერიდან ღიად შევუთვალო იმ მხარეს, რომელიც წარმოადგენს დაპირისპირებულ მხარეს, რომ BMG-ის ეთერი ღიაა თქვენთვის ტრადიციულად ტელეპირველის და მხოლოდ ნებისმიერი საკითხის შემთხვევაში დავიკავშირდეთ. თქვენ იცით ჩვენი კოორდინატები, მობრძანდეთ და ვისაუბროთ. ერთადერთი სურვილი რაც აგვაქვს, რომ დროზე დასრულდეს ყველა ის იურიდიული პროცედურა, რაც ბავშვთა სამყაროს თემას, ასე ვთქვათ, საბოლოო ნათელს მოხდენ სასამართლო გადაწყვეტილებით. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მადლობა გიორგი მაჭავარიანს. ჩვენ სულ მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, თუმარს გავაცნობთ. საქართველოში საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტო იქმნება. ვაკის პარკში სასტუმროს მშენებელმა კომპანიებმა კი სასამართლო დავა მოიგეს. თბილისის მერია აღმაშენებლის ხევნის რეაბილიტაციას გეგმავს, რომლის საპროექტო დოკუმენტაციის მომზადებაზეც მუნიციპალიტეტს 100,000 ლარამდე აქვს გამოყოფილი. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიან დილას. საქართველოში საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტო იქმნება. ამ ახალი უწყების ძირითადი მოვალეობები კი ასე გამოიყურება. საჯარო და კერძო თანამშრომლობის პროექტის იდენტიფიცირება და უფლებამოსილი ორგანოსათვის შეთავაზება, პროექტის კონცეფციის შეფასება და შესაბამისი რეკომენდაციების შემუშავება. ასევე საჭიროების შემთხვევაში თანამშრომლობის ნებისმიერ ეტაპზე კონსულტანტის შერჩევა, დაქირავება და ზედამხედველობა. გარდა ამისა, სააგენტომ ინსტიტუციური პოტენციალის განვითარების მიზნით საჯარო და კერძო თანამშრომლობის სფეროში უფლებამოსილი ორგანოს ცოდნის ამაღლების ხელშეწყობისათვის შესაბამისი ღონისძიებები უნდა განახორციელოს და ასე შემდეგ. საჯარო და კერძო თანამშრომლობის შესახებ კანონის თანახმად მთავრობამ ახალი სააგენტოს დებულება 1 ივლისამდე უნდა დაამტკიცოს. 2016 წელს მთავრობის მიერ გაჟღერებული ბიზნეს სახლის მშენებლობა კი ამ დრომდე დაწყებული არ არის და პროექტის განსახორციელებლად ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა კომერციულ ბანკებში დეპოზიტებზე დევს. 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების შესახებ აუდიტის სამსახურის მოხსენებაში აღნიშნულია, რომ 2017 წლის ბოლოს ეკონომიკის სამინისტროს 106 მილიონი ლარი გადაერიცხა, საიდანაც 29 დეკემბერს სააგენტომ ბიზნეს სახლის პროექტის განხორციელებისათვის თავის მხრივ მუნიციპალური განვითარების ფონდში 82 მილიონი ჩარიცხა. BMG შესაბამისად დაინტერესდა, რომელ ბანკებში დევს ეს თანხა დეპოზიტზე და რა პირობებით, რაზეც მუნიციპალური განვითარების ფონდიდან მივიღეთ ინფორმაცია, რომ 82 მილიონი ლარი საქართველოს ბანკსა და ლიბერთიშია განთავსებული. საქართველოს ბანკში 52 მილიონი, საიდანაც 20 მილიონი მოთხოვნამდე ანაბარზე 7%-იანი სარგებლით არის განთავსებული და 32 მილიონის გატანა კი ფონდს ივლისის დასაწყისში შეუძლია. ამიტომ მასზე სარგებელი შედარებით მაღალია 8.9%. დანარჩენი თანხა, როგორც გითხარით, ლიბერთი ბანკშია, აგვისტოს ბოლომდე შეინახება იქ 7.2% სარგებლით. რაც შეეხება საპროცენტო სარგებლის სახით მიღებულ თანხას, ფონდის ინფორმაციით 25 მაისისათვის ეს სარგებელი 1.698.691 ლარი იყო. ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას ინფორმაციით თბილისის სააპელაციო სასამართლომ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება გააუქმა, რომლის მიხედვითაც მერიას ვაკის პარკში სასტუმროს მშენებლობაზე ნებართვის გაცემის განხილვა ხელახლა დაევალა. მწვანე ალტერნატივაში განმარტავენ, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ვაკის პარკში სასტუმროს მშენებლობა კომპანიებმა სასამართლო დავა მოიგეს, სააპელაციო სასამართლომ გადაწყვეტილება კი 28 მაისს მიიღო და როგორც თავად ამბობენ, რა თქმა უნდა, ამ თემას გააგრძელებენ და შემდეგ ინსტანციაში გაასაჩივრებენ. სასამართლო დავის მოგების მიუხედავად კი ვაკის პარკში სასტუმრო ბუდაპეშტის მშენებელი კომპანია ტიფლის ბიზნეს ჯგუფი სასტუმროს პროექტს გადახედავს. BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა გიორგი ზაქაიძემ უთხრა, რომ ისინი მზად არიან შეიკრიბონ მომჩივან მხარესთან, მათ შორის ნატა ფერაძესთან, ზურაბ ბაქრაძესთან და მერიასთან ერთად, რათა პროექტს გადახედონ. კითხვაზე დგას თუ არა პროექტის განხორციელება არ განხორციელების საკითხი, ის ამბობს, რომ ეს დღის წესრიგში უბრალოდ არ არის. მისივე თქმით, შესაძლოა პროექტის ფუნქცია შეიცვალოს და
ადგილზე სასტუმროს ნაცვლად სკოლა ან თუნდაც საბავშვო ბაღი აშენდეს. ბიზნესმენი ამბობს, რომ მათი მიდგომაა პროექტი საზოგადოებრივი მნიშვნელობის და ყველასთვის მისაღები იყოს. ზაქაიძე BMG-თან ასევე აცხადებს, რომ პროექტში უკვე ჩადებულია $5 მილიონი და სრულად ის $22 მილიონი ინვესტიციას მოიცავს. სწორედ ამიტომ 2 წლის განმავლობაში დავების გამო გაჭიანურებულმა პროცესმა კომპანიას სერიოზული ზიანი მიაყენა, თუმცა კონკრეტულ რიცხვს ბიზნესმენი არ აკონკრეტებს. 2018 წლის 3 თვეში დედაქალაქში მშენებლობაზე 991 ნებართვაა გაცემული, საიდანაც ყველაზე მეტი 786 საცხოვრებელზე მოდის. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ამ პერიოდში თბილისში მთლიანად 1,298,921 კვადრატული მეტრის ფართობის შენობა შევიდა ექსპლუატაციაში. რაც შეეხება სხვა ნებართვებს, საცხოვრებლის შემდეგ ყველაზე მეტი ნებართვა გაცემულია სამრეწველო და სასაწყობო შენობაზე, რომელმაც 38 შეადგინა. მას 27 ნებართვით სავაჭრო ობიექტი მოსდევს. სხვადასხვა სახის ნებართვები კი ასე გამოიყურება: ადმინისტრაციული შენობა 25, სასტუმრო 17, სასწავლო დაწესებულება 7, ჯანმრთელობის დაცვის ობიექტი 6, კაფე, ბარი და რესტორანი 5, ავტოგასამართი სადგური 4, სპორტული ნაგებობა და მოედანი 3, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ობიექტი 2 და ასე შემდეგ სხვა ობიექტები 71 ცალი ფიქსირდება. 2018 წლის პირველ კვარტალში მთელი საქართველოს მასშტაბით მშენებლობაზე სულ 2057 ნებართვაა გაცემული, საიდანაც 1351, ანუ 65%-ზე მეტი საცხოვრებელ შენობებზე მოდის. თბილისის მერია აღმაშენებლის ხეივნის რეაბილიტაციას აპირებს. თავდაპირველად საპროექტო დოკუმენტი და ხარჯთ აღრიცხვა მომზადდება, რის შემდეგაც უკვე საგზაო სამუშაოებზე ტენდერი გამოცხადდება. საპროექტო დოკუმენტის მომზადებაზე მუნიციპალიტეტს 100,000 ლარამდე აქვს გათვალისწინებული. ამ სამუშაოს შესყიდვაზე კი ტენდერი უკვე გამოცხადდა. გამარჯვებული კომპანია ვალდებული იქნება გზის 19 კილომეტრიან მონაკვეთზე სრული კვლევა ჩაატაროს, როგორც გრუნტის, ისე არსებული საფარის და საკომუნიკაციო ქსელების მდგომარეობის შესახებ. ასევე მოამზადოს რეაბილიტაციის სრული სქემა. გარდა ამისა, მერიის მოთხოვნა გზის ორივე მხარეს ფეხით მოსიარულეთათვის ტროტუარების მოწყობა და მათი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის ადაპტირება. კომპანიებს კი, ვინც ამ წინადებით არის დაინტერესებული, შეუძლიათ, რომ 6 ივნისამდე საკუთარი განაცხადები შეიტანონ. აწარმოეს საქართველოში ორგანიზებით და საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია Gateway Partners-ის შუამავლობით 28-დან 30 მაისის ჩათვლით ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიები ყაზახეთში სავაჭრო მისიას ახორციელებენ. მისია საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით არის დაგეგმილი. ვიზიტის მიზანია ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიების ინტერნაციონალიზაცია და პოპულარიზაცია საერთაშორისო ბაზარზე. შესაბამისად, სამომავლო თანამშრომლობის მიზნით ვიზიტის ფარგლებში 6 ქართული კომპანია 3 დღის განმავლობაში წინასწარ დაგეგმილ B2B ტიპის შეხვედრებში მიიღებს მონაწილეობას. ბიზნესი ახლების შემდეგ გრძელვადიანი ამიდის პროგნოზს გადავხედოთ და საქმიანი დილა სულ რამდენიმე წამში გაგრძელდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სეუ დეველოპმენტი. საუბარს კი კულტურისა და სპორტის მინისტრთან მიხეილ გიორგაძესთან ერთად გავაგრძელებთ. ნინი ლუნგურაშვილიც შემოგვიერთდა და სწორედ ის იქნება ჩვენი გზამკვლევი თელ ამ ამბებში. მადლობა, კარგად. თავად როგორც გითხოთ. მოკეთ საინტერესო ამბები გვაქვს, მე მგონი დღევანდელი არაჩვეულებრივი ამბები გვაქვს, საკმაოდ მასშტაბური ამბები გვაქვს. კულტურის სამინისტრომ ჯერ კიდევ დიდი ხნის წინ დაანონსა, რომ 2015 წელს დაიწყო ეს მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები, საკმაოდ ბევრი თეატრის, ეს არის თეატრალური უნივერსიტეტი, სამხატვრო აკადემია, მუსიკისა და დრამის თეატრი, თოჯინების თეატრი და ასე შემდეგ. პირველ რიგში ბატონ მიხეილთან კითხვით გადავალ თქვენის ნებართვით სამხატვრო აკადემიის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ბავშვობის სტუდენტურ რაღაცა იმებს გავიხსენებ ჩემს მოგონებებს, იმ დროს როცა მე სტუდენტი ვიყავი, მაშინ ბუღაძე იყო რექტორი და სულ გვეუბნებოდა რომ არა ბავშვებო ამ ოთახში არ შეხვედეთ, ამ ოთახში არ შეხვედეთ და სულ გვინდოდა იმ სარკეებიან ოთახში შევსულიყავით და გვენახათ რა სიტუაცია იყო, მაგრამ არ მოგცათ და არ გქონდა ამის საშუალება. ეხლა კი რეაბილიტაცია მიდის, საკმაოდ ესე სამუშაოები მიმდინარეობს აქტიურად. როდის გვექნება საშუალება რომ აი ძველი სამხატვრო აკადემიის შენობა ვნახოთ უკვე გარემონტებული და დასრულებული. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დიახ, ეს რეაბილიტაციო პროგრამა უკვე მესამე წელია მიმდინარეობს. სრულ თავდაბლობის გარეშე უნდა ვთქვა, რომ ამ მასშტაბის და ამ ინტენსიურობის რეაბილიტაციო სამუშაოები პირდაპირ მნიშვნელობით 10 წლეულების განმავლობაში არ განხორციელებულა არც დედაქალაქში, არც რეგიონებში, გულისხმობ კულტურულ ინფრასტრუქტურას. რაც ეხება სამხატვრო აკადემიას, წლის ბოლოს პრაქტიკულად ეს ძველი შენობა, ძირითადი შენობა, რომელიც ცნობილი არის ყველასთვის და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ საზოგადოებაში, არა მხოლოდ პროფესიულ წრეებში, ძალიან დიდი წუხილის საგანი იყო, იმიტომ რომ მართლაც უნიკალური შენობა არის. პრაქტიკულად წლის ბოლოს ძირითადი სამუშაოები დასრულდება, ვერ წარმოიდგენთ, როგორი სილამაზის შენობა გვექნება თბილისში, რაც ყველაზე საინტერესოა თავად რესარეაბილიტაციო სამუშაოების პროცესში. ახალი სივრცეები გაიხსნა, ახალი კედლის მხატვრობა აღმოჩნდა, რომელიც გადალესილი იყო, გადაღებილი იყო. სარკეებიანი დარბაზი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და იქაც სარეაბილიტაციო სამუშაოები სარესტავრაციო უკვე მიმდინარეობს, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ წლის ბოლოს ჩვენ მივიღებთ მართლა რაღაც ისეთ შენობას, რომელიც ერთ-ერთი, როგორც ამბობენ, ლენდმარკი იქნება ამ ქალაქის. გარდა ამისა, თქვენ თეატრალური ახსენეთ და ასეთი სიტუაცია იყო ზუსტად თეატრალურში, ნახევარ საუკუნეზე მეტი თითითიძე არ დადებულა და კატასტროფულ მდგომარეობაში იყო თეატრალური უნივერსიტეტი. მე მახსოვს ჩემი პირველი შეხვედრა სტუდენტებთან, როდესაც მათ შევპირდი, რომ ჩვენ დავიწყებთ ძალიან მალე სარეაბილიტაციო სამუშაოებს და ახალ სასწავლო წელს ისინი განახლებულ შენობაში დაიწყებენ. ვერ წარმოიდგენთ რა, ასე ვთქვათ, ხარისხის სკეპტიციზმი ამოვიკითხე მათ თვალებში და დავინახე და იმ შეხვედრის მერე ვამბობდი, რომ ალბათ სტვენით რო არ გამაცილეს არ დაგიჭირეს. შინაგანი, ასე ვთქვათ, კულტურის ამბავი იყო, არა, რა თქმა უნდა, არ ჯეროდათ, მათ თვალში კიდევ ერთი მინისტრი ვიყავი, რომელიც აი კიდევ რაღაც დაპირებებს, მორიგ დაპირებებს იძლეოდა და ისინი სრულიად განახლებულ ფაქტის წინაშე, იმაში რა ქვია, შენობაში მიმდინარეობს სასწავლო რეჟიმი, ამის გარდა ჩვენ ასე ვთქვათ, მატერიალურ-ტექნიკური ბაზის პრობლემაც იყო ძალიან სერიოზული. ტელევიზიის და კინოს ფაკულტეტი პრაქტიკულად სარიელ, ასე ვთქვათ, ადგილას თეორიულ, მხოლოდ თითქმის მხოლოდ თეორიული მეცადინეობები მიდიოდა და სულ მალე მათ ექნებათ სრულყოფილი, შეიძლება ითქვას, სატელევიზიო სტუდია და მე ვიცი მათ გეგმებში არის ინტერნეტ ტელევიზიის გაკეთება. და დავეცე. ბატონო მიხეილ, სანამ ნინი ისე კონკრეტიკას გაყვება, მე მინდა ზოგადი საერთო ბიუჯეტი კითხოთ მთელი ამ 3 წლის განმავლობაში, რა არის ათვისებული, რა თანხები დაგრჩათ, რომელსაც გეგმოთ, რომ ამ პროექტის
განმავლობაში კიდევ გამოიყენებთ და ეს ხდება მხოლოდ ბიუჯეტის თანხებით თუ რაიმე თქვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან კონდათ ან იყო თუ არა გრანტები, რა ფორმით მოხდა ამ ყველაფრისათვის თანხების შეგროვება და ჯამში რამდენზე ახვედით? ჯამში 30 მილიონ ლარზე მეტი ასე ვთქვათ თანხა არის ჯამური ყველა პროექტთან მიმართებაში ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია 2016 წელს პირველად ასე ვთქვათ განხორციელებულმა პროექტმა Check-in Georgia-მ, როდესაც სასპონსორო შემოსავლებით და შემოწირულობით სხვადასხვა კერძო კომპანიებისგან იმხელა თანხა შემოვიდა, რომ მოგცა საშუალება რამოდენიმე ძალიან მოგებამ მოგცეთ საშუალება, რომ შემოსავლება რომლებმაც ერთის მხრივ პრაქტიკულად გაანულა ის წნეხი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტზე მოდიოდა და რომლის შესახებაც თქვენ გახსოვთ ამდენი მითქმა-მოთქმა იყო მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით, მაგრამ მეორეს მხრივ მან დაგვიტოვა იმდენი თანხა, რომ ჩვენ ეს მასშტაბური სამუშაოები დაიწყეთ. თუ გახსოვთ 25 მილიონამდე თუ არ ვწდები. მთელი ამ თანხის ფაქტობრივად უმეტესი ნაწილი გამოდის, რომ აქედან ასათვისებელი რამდენი დაგრჩა 70 მილიონიდან? ალბათ 20%-ამდე. თუმცა ჩვენ ყოველწლიურად ჩვენს ბიუჯეტში ვითვალისწინებთ გარკვეულ თანხას, რომელიც, იმიტომ რომ ძალიან კარგია ის, რაც კეთდება, რა თქმა უნდა, თვალს და გულს უხარია, თუმცა ინფრასტრუქტურული პრობლემები ამითი არ ამოიწურება და ჩვენ კაიხანი მოგვიწევს ალბათ საკმაოდ დიდი ნაწილის ჩვენი ბიუჯეტის სწორედ ინფრასტრუქტურისკენ მიმართებას. რა თქმა უნდა, ეს თანხა მოდით ასე ვთქვათ, აკლდება შეიძლება რაღაც გარკვეულ შემოქმედებით პროცესებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თუ ნორმალური გარემო არ გაქვს ან სწავლისთვის, ან იგივე შემოქმედებით პროცესის წარმართვისთვის და თუ თავზე დაგვენგრა, ასე ვთქვათ, თეატრები და მუზეუმები და სხვადასხვა შენობები, მაშინ რა შემოქმედებაზე შეიძლება ვიცი, რომ შენ კასკადი გაქვს კითხების, მაგრამ უნდა ვისარგებლო, სანამ ბატონი მინისტრი ჩვენთან ერთად არის. რო კონდეთ თავისუფლება ისეც არ გაკლიათ იდეაში, მაგრამ მეტი თავისუფლება კულტურის და სპორტის ბიუჯეტის გადახედვისას. საკმარის რა დროს არის. ხომ არ მიმართავდით აი ამ შემოქმედებითი მიმართულებების დაფინანსებიდან უფრო მეც ინფრასტრუქტურაზე. მე ვიცი, რომ წლების განმავლობაში ვიდრე თქვენ ამ თანამდებობაზე იქნებოდით თქვენი წინამორბედები თეატრალურის 50 წლიანი ისტორიის არ იყოს ხელთუქმნელობისა. ბევრი მინისტრის ოცნება იყო, რომ ბიუჯეტი იმგვარად გადაეხედა, რომ ედგვარი ვალდებულებაა შემოქმედებით მიმართულებების დაფინანსება. რამდენად იძლევა სამომავლო ბიუჯეტი კულტურის სამინისტროს იმის საშუალებას, რომ მეტად წავიდეს ინფრასტრუქტურაზე, განვითარებაზე. მე არ ვაკნინებ შემოქმედებითი მიმართულების დაფინანსებას, თუმცა ეს ხომ არ არის უფრო თქვენთვის პრიორიტეტული. აი აქ რამდენად ხართ თავისუფალი, თუნდაც იგივე ოცნებაში. მოდით ასე ვთქვათ, მაინც გონივრულობის საკითხი არის, ასე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ არ შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურული საკითხები, გნებავთ კულტურაში, გნებავთ სპორტში, მაინც არ შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩვენ იმდენად გადავიხაროთ ამ პრიორიტეტის მიხედვით, რომ სხვა პრიორიტეტული მიმართულებები ამის გამო დაზარალდეს. აქ არის კიდევ ერთხელ ვამბობ გონივრული ბალანსის საკითხი და მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ეს გონივრული ბალანსი გვაქვს, ასე ვთქვათ, ნაპოვნი. არ შემიძლია ასევე არავნიშნო სპორტულ ნაწილში ინფრასტრუქტურული განვითარების საკითხი, იმიტომ რომ ასევე ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ რასაც ვხედავთ სპორტული ინფრასტრუქტურის მიმართებით, მართლაც უპრეცედენტოა და ძალიან მასშტაბური. ხდებიდან გამომდინარე გეგმებზე მინდა კითხოს, სწორედ აი ამ ნაწილში დაახლოებით რა თანხის გამოყოფა დახარჯვა ათვისებას გეგმავთ საქართველოს მასშტაბით? დღეს მე ზუსტ თანხაზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ
როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, როდესაც კიდევ ერთხელ ჩვენ ხაზი გაუსვით უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტს ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების და პოპულარიზაციის მიმართულებით. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ მეტიც იქნება, ბევრად მეტი, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ იმაზე, რომ პრაქტიკულად მთელი ქვეყნის ტერიტორია უნდა დავქსელოთ იმ სპორტული ინფრასტრუქტურით, რომელიც დღეს როგორც თბილისში და კიდევ უფრო მეტად რეგიონებში გვაკლია, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ვისაუბროთ მასობრივ სპორტზე, მის განვითარებაზე, ან უბრალოდ დიდი ნაწილის ჩვენი მოსახლეობის სპორტულ აქტივობებში ჩართვაზე, თუ ელემენტარული ხელმისაწვდომობა იგივე სპორტულ ინფრასტრუქტურაზე არ არსებობს. თანხის მობილიზებას როგორ აპირებთ, რომ თქვენც აღნიშნეთ, რომ ეს ინფრასტრუქტურული ინბოდიში, ეს ინფრასტრუქტურული პროექტები არ დასრულებულა და არ ამოწურულა, რომელიც შეეხება თეატრებისა თუ მუზეუმების სარემონტო სამუშაოებს. ფაქტია, რომ ჩეკინ ჯორჯიაც თქვენ აღარ გაქვთ მარტოში და იმ შემოსავალს ვეღარ გადაანაწილებთ ამ ხრივ და ამბობთ, რომ ბევრი დაგჭირდებათ იმისათვის, რომ საქართველოს მასშტაბით ინფრასტრუქტურა, მათ შორის სპორტული აქტივობისთვის იყოს რამდენიმე წლის განმავლობაში მოწესრიგებული. საიდან გაქვთ აქედან თანხები? აპირებთ თუ რა კერძო სექტორის ჩართვას? კერძო სექტორის ჩართვა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რა თქმა უნდა, საერთაშორისო დონორები, თუმცა მთავარი გამსაზღვრელი ამ საბოლოო ჯამში ამ ბიუჯეტის იქნება ისევ და ისევ სახელმწიფო ბიუჯეტი. ბუნებრივია იქიდან გამომდინარე თუ რა თანხაზე გავალთ, როდესაც აი ამ დიდ კვლევას დავასრულებთ და აი ამ დაქსელვას, როგორც ჩვენ მას ვეძახით, ასე ვთქვათ, ამ გეგმებს დავასრულებთ, ჩვენ გავალთ რაღაც გარკვეული X თანხაზე, რომლის უნდა დაიტოვოს ეს ქსელები, ეს ქსელი მართვაში და გადანაწილება მოხდება წლების განმავლობაში, ბუნებრივია ეს ერთ წლის განმავლობაში ფიზიკურადაც ათვისებადი არ არის, რომც იყოს მთლიანად, ასე ვთქვათ, ეს თანხა და მათ შორის ძალიან კარგი შეკითხვა არის, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ინფრასტრუქტურის მართვაში შემოვა სწორედ კერძო სექტორი, იმიტომ რომ დღეს ძალიან დიდი დისპროპორცია გვაქვს 100%-დან დღეს რაც არსებობს ინფრასტრუქტურა, მხოლოდ 20 არის კერძო სექტორის მართვაში, ან მფლობელობაში და 80 არის სახელმწიფოს მფლობელობაში. ძალიან დიდი დისპროპორცია არის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად უნდა დავაინტერესოთ კერძო სექტორი აი ამ როგორც განვითარების ნაწილში. სქემა ამაზე ჩამოყალიბებული ჯერ არა გაქვთ, აი თუნდაც იგივე რომ ნაწილობრივ კერძო სექტორმა თუ ისინი მომავალში მართვაში შემოვლენ სარემონტო სამუშაოებშიც მიიღოს მონაწილეობა, ან რაღაც ამას დავებოდოთ? იმისთვის რომ ქაოტურად არ მოხდეს ეს განვითარება ინფრასტრუქტურის რეგიონებში, ანუ მთელი ქვეყნის მასშტაბით, პირველ რიგში ჩვენ ძალიან სერიოზული კვლევა გვაქვს გასაკეთებელი, რომელიც დაწყებულია, ჩვენ ასევე ვაპირებთ საერთაშორისო ექსპერტების ჩართვას ასე ვთქვათ ამ პროცესში, იმიტომ რომ გამოცდილება ძალიან დიდი არის, როგორც ბალტიისპირეთის საბჭოთა კავშირი, ყოფილი საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, კონტექსტში ქვეყნების, ისე ბუნებრივია ევროპული ქვეყნების და მაგალითები არის ძალიან პოზიტიური და ძალიან ისეთი გასათვალისწინებელი. ბიუჯეტი თითქმის ყველაფერი ამოვწურეთ. ჩემი კითხვები აქედანაც გამომდინარეობდა, თუმცა ერთადერთი სპორტის მიმართულებით მინდა გკითხოთ, ბოლო კითხვა, როგორც ვიცი, გუშინ კულტურის სამინისტრომ მოქალაქეებს კითხვარი შეუდგინა და ამაში თანამონაწილეობა მოითხოვა მათგან. როგორ მიმდინარეობს აი ამ სტრატეგიის შემუშავება და რა ეტაპზეა? ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში ვართ ახლა, როდესაც სწორედ მასობრივი სპორტის განვითარების და ხელმისაწვდომობის სტრატეგიაზე ვმუშაობთ. ამასთან ერთად პარალელურად ჩვენ ვხვეწავთ საქართველოს პროექტს, კანონ პროექტს ფიზიკური აღზრდის და სპორტის შესახებ. მე ვთვლი, რომ თავად პროცესი არის არანაკლებ მნიშვნელოვანი, ვიდრე ის დოკუმენტები, რომელიც საბოლოო ჯამში უნდა მივიღოთ, უკვე კანონი და სტრატეგია, იმიტომ რომ მას ჩართულობა ჩვენი მოსახლეობის არის უაღრესად მნიშვნელოვანი, სწორედ ამიტომ იყო ეს კითხვარი შედგენილი, რომ მოსაზრებები სხვადასხვა გავითვალისწინოთ მაქსიმალურად. ჩვენ საჯარო განხილვები გვექნება 3 თვის მანძილზე, ჩავალთ პრაქტიკულად ყველა რეგიონში, ყველა დაინტერესებულ პირს თუ ორგანიზაციას შევხვდებით, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ასეთ მნიშვნელოვანი დოკუმენტის შედგენისას ჩვენი საზოგადოება უნდა იყოს თანაავტორი, იმისთვის რომ საბოლოო ჯამში ის დოკუმენტები, რასაც მივიღებთ, ყველასთვის იყოს მისაღებიც და გასაგებიც.
მადლობა დიდი მიხეილ გიორგაძეს, კულტურის და სპორტის მინისტრს, უახლოეს მომავალში მასთან და მის მოადგილეებთან კიდევ გვექნება უფრო დეტალური საუბარი ბიუჯეტთან დაკავშირებით. ეხლა გავიდეთ რეკლამაზე, მინისტრს გავაცილებთ და მარიამ ადამიანსთან და ანუკა ჯოხაძესთან ერთად დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ეკონომიკური წინსვლის კიდევ ერთ მოდელზე, კიდევ ერთ ქვეყანაზე უნდა ვისაუბროთ, რომელმაც წარმატებულობის გამორჩეული მაგალითი შექმნა, საუბარია სამხრეთ კორეაზე. ჩვენთვის ეკონომისტები ფიქრობენ, რომ განვითარების სწრაფი განვითარების მიზეზი ინდუსტრიული დარგების ამუშავება და სამრეწველო სხვადასხვა პროდუქციის ექსპორტის დაწყება იყო, თუმცა ინდუსტრია არ არის ერთადერთი სფერო, რამაც სამხრეთ კორეის უპირობო ეკონომიკური წარმატება განაპირობა და თან რეკორდულად მოკლე დროში. მე არ მინდა განვავრცო თემა, რომელიც განსაკუთრებულად აქვს მომზადებული ამ წყვილს, რომელიც დავაანონსე მინისტრ მიხეილ გიორგაძის სტუმრობის შემდეგ. ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამია წარმოგვიდგენენ ძალიან საინტერესო кейსს. სამხრეთ კორეის ეკონომიკური წარმატების განმაპირობებელი ფაქტორების შესახებ. წარმატებული ეთერი. დილამშვიდობის გიორგი, დავიწყებ იქიდან, რომ თანამედროვე სამყაროში ოფიციალურად ორი კორეა არსებობს. ჩრდილოეთი კომუნისტური და სამხრეთი კაპიტალისტური. მიუხედავად იმისა, რომ კორეის ისტორია 1000 წლეულებს ითვლის, არასდროს ყოფილა ისეთი პრეცედენტი, რომ ქვეყნის ჩრდილოეთი და სამხრეთი ნაწილები ერთმანეთისაგან გათიშული ყოფილიყო. სწორედ იდეოლოგიურმა განსხვავებებმა და სხვა დამატებითმა ფაქტორებმა იქონია გავლენა იმაზე, რომ ერთი ქვეყნის ორი მხარე განსხვავებულად განვითარდა. მათ შორის დიპლომატიური საინფორმაციო და საომარი მოქმედებები დღემდე მიმდინარეობს, ხოლო სხვადასხვაგვარი მასშტაბის სასაზღვრო შეტაკებები ჩვეულებრივ მოვლენად აღიქმება. სამხრეთ კორეის წარმატება კი გარდა ინდუსტრიული ნაწილისა თვალსაჩინოა ასევე ბიოტექნოლოგიებში, ენერგიის ალტერნატიული წყაროების გამოყენებაში და სხვა სექტორებშიც. აღსანიშნავია ისიც, რომ უცხოური კაპიტალის მოზიდვის მიზნით ეს სახელმწიფო ქმნის საექსპორტო საწარმოო ზონებს, სადაც საგარეო ბაზარზე ორიენტირებული საქონელი იწარმოება. ამერიკელი მეცნიერები წერენ, რომ თუ თავდაპირველად ინდუსტრიალიზაციის პროცესი საფეიქრო მრეწველობით დაიწყო, მოგვიანებით ფიქრი დაიწყეს მძიმე მრეწველობის დარგებზე. ახლა კი ძირითადი პრიორიტეტი უფრო შრომატევად და მეცნიერებატევად წარმოებებს ენიჭება. სამხრეთ კორეა 2010 წლის მონაცემებით მსოფლიო ქვეყნების დემოკრატიის ინდექსის მიხედვით სრული დემოკრატიის მქონე ქვეყანათა რიცხვში მოხვდა და ის უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიცაა იაპონია, საფრანგეთი და იტალია. მეცნიერება შენიშნეს ისიც, რომ რამდენიმე ათეულ წელიწადში სამხრეთ კორეამ როგორც ერთ-ერთმა უღარიბესმა ქვეყანამ ასეთ წარმატებას არა მხოლოდ ეკონომიკური, არამედ დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისითაც მიაღწია. რეფორმები ქვეყანაში ინდუსტრიალიზაციით დაიწყო და მთავარ პრიორიტეტად განათლება გამოცხადდა. სამხრეთ კორეის ეროვნულმა საგანმანათლებლო პროგრამამ უკანასკნელ წლებში უდიდეს წარმატებას მიაღწია, რაც სახელმწიფოს მიერ ფინანსების მობილიზების წყალობით მოხდა. სტატისტიკა და რიცხვები ნათლად აჩვენებს განვითარების ინგზას, რასაც საგანმანათლებლო რეფორმამ გაიარა ამ ქვეყანაში. თუ 1945 წლისთვის წერა-კითხვის მცოდნე მოსახლეობა 22% იყო, 1970 წლისთვის ამ მაჩვენებელმა
97.6%-ს მიაღწია, ხოლო 80-იანი წლების ბოლოსთვის კი 93%-ს. 1960 წელს სტუდენტების რაოდენობა 100,000-ს აღწევდა, ხოლო 1987 წლისთვის მათი რაოდენობა 1,3 მილიონამდე გაიზარდა, რაც ამ დროისთვის ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ უდიდესი მაჩვენებელი იყო. თუმცა ეს მხოლოდ წარმატების ერთი ნაწილია. სწრაფი განვითარების 50 წლიანი ისტორიის დეტალები კი ჯობია ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. 혁명이 일어나던 그 당시나 지난번 제3공화국 განვითარების კორეული საიდუმლო სახელმწიფოს ჩარევის ცენტრალურობაშია, რომელიც პირველ ადგილზე აყენებს ეროვნულ ინტერესს და არა ვიწრო პოლიტიკურ თუ ბიზნეს ინტერესებს. სწორედ ამიტომაც კორეული ეკონომიკური განვითარება იყო არა მხოლოდ სწრაფი, არამედ თანაბარი და ინკლუზიური. კერძოდ სამხრეთ კორეის განვითარების პროცესებში შემოსავლები მეტწილად თანაბრად ნაწილდებოდა. სამხრეთ კორეის აღმავლობა 1961 წლიდან იწყება, როდესაც ხელისუფლება ხელთ იგდო გენერალმა პარკ ჩუნ ჰიმ, რომლის ძალისხმევითაც 1961 წლიდან 1979 წლამდე საფუძველი კორეის სწრაფ განვითარებას ჩაეყარა. პარკ ჩუნ ჰის გეგმა მეტისმეტად კომპლექსური და თანმიმდევრული იყო. ის ეფუძნებოდა 5 წლედებს და მთავარი აქცენტი ადამიანების არაპროდუქტიული სექტორიდან პროდუქტიულ სექტორში გადაყვანაზე კეთდებოდა. სამხრეთ კორეის პოლიტიკური ელიტა 20 წლის განმავლობაში ატარებდა ქვეყნის ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკას, რისთვისაც სხვა ქვეყნებს საუკუნეები დასჭირდათ. სამხრეთ კორეის ეკონომიკური განვითარების გეგმა უპირველეს ყოვლისა ინდუსტრიალიზაციას ეფუძნებოდა. სამხრეთ კორეა განვითარების პირველ ეტაპზე აქცენტს აკეთებდა იმპორტის ჩანაცვლებაზე და იმპორტულ პროდუქციას ბეჯითად ანაცვლებდნენ ადგილობრივი წარმოებით. თუმცა ძალიან მალე იმპორტის ჩანაცვლება შეიცვალა ექსპორტის წახალისებით. მთავრობა მსხვილ კომპანიებს უკეთებდა საგადასახადო შეღავათებს, აძლევდა უზარმაზარ სუბსიდიებს და შეღავათებს იმ პირობით, რომ ისინი გაზრდილდნენ ექსპორტს. როცა ადგილობრივი კომპანიები თავს არიდებდნენ რისკიანი ბიზნესის წამოწყებას, კორეის მთავრობა თავად აფუძნებდა სახელმწიფო კომპანიებს, განსაკუთრებით მძიმე მრეწველობის მიმართულებით. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ სამხრეთ კორეის სწრაფ განვითარებას პრობლემების გარეშე არ ჩაუვლია. დრამატული ეკონომიკური ზრდის პარალელურად ირღვეოდა ადამიანის უფლებები, ავტორიტარული რეჟიმები ერთმანეთს ცვლიდნენ და კორუფცია ყვაოდა. თუმცა უკვე დღეს სამხრეთ კორეის დამოუკიდებლობიდან 70 წლის შემდეგ სამხრეთ კორეული სასწაული რეალობად იქცა. დღეისთვის ამ ქვეყანაში ეკონომიკური განვითარება და დემოკრატია გვერდიგვერდ განაგრძობენ არსებობას. საბოლოოდ სამხრეთ კორეის ეკონომიკურ წინსვლაზე საუბარი მიდის იმაზრამდე, რომ ის ლიბერალიზმის პრინციპებთან შეუსაბამოა. დასავლელი მეცნიერები შენიშნავენ, რომ სახელმწიფოს ჩარევა ეკონომიკაში მაინც არაა გარანტია იმისა, რომ სამხრეთ კორეის ეს მდგომარეობა დიდხანს გაგრძელდება. ამერიკელი პოლიტოლოგების აზრით კი სამხრეთ კორეა მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან შედარებით რამდენიმე ათეული წლით წინ არის და სწორედ განსაზღვრავს ქვეყნის შიდა და გარე პოლიტიკას. ყველაზე აგრესიული ინდუსტრიული პოლიტიკა სამხრეთ კორეამ ნავთობის შოკის პერიოდში განახორციელა მაშინ, როცა აზიური ფინანსური კრიზისი იდგა. კრიზისზე საპასუხოდ სახელმწიფომ პირველ რიგში არა გადახდელ უნარიანი ფინანსური ინსტიტუტების, ანუ ბანკების ნაციონალიზაცია მოახდინა. დაიწყო საწარმოო დაწესებულებების შენება არა ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ, რითიც შესაძლებელი გახდა უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში ეროვნული ფულის გადარჩენა. შემდგომ კი ფინანსური რეზერვების დაგროვება. სწორედ ამ პოლიტიკამ დაიცვა სამხრეთ კორეა მოგვიანებით 2008 წლის ფინანსური კრიზისისაგან. და ბოლოს აღნიშნავ იმასაც, რომ აღმოსავლეთ აზიის რეგიონის განვითარების ტემპები უამრავი ეკონომისტის დაკვირვების ობიექტია. ამას ისიც ემატება, რომ ექსპერტები უკვე დიდი ხანია ამტკიცებენ წყნარი ოკეანის აუზის მნიშვნელობის გაზრდას, ზუსტად ისევე, როგორც ეს ატლანტის ოკეანის რეგიონს ეკავა. ეკონომისტები კი ფიქრობენ, რომ ქვეყნებზე დაკვირვებით უნდა ჩამოყალიბდეს აზიური მოდელები, რომლებმაც შემდგომში შესაძლოა სხვა კონტინენტებზე მდებარე განვითარებულ ქვეყნებსაც სარგებელიც კი მოუტანოს. რა შეიძლება ისწავლოს საქართველოს სამხრეთ კორეის გამოცდილებისგან? თუ ერი ხელს ჩაკიდებს ერთმანეთს განვითარებისთვის, როგორც ეს სამხრეთ კორეამ შემოხდა, მისთვის აღარაფერი იქნება შეუძლებელი. ასეთია აზიის ვებხობის ლიდერის სამხრეთ კორეის გზა წარმატებამდე. თქვენ ძალიან მშვიდი სინდისით შეგიძლიათ ჩაკიდოთ ახლა ერთმანეთს ხელი, ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამია, რადგან თქვენი არაჩვეულებრივი ჩართვა სამხრეთ კორეის кейსზე სულ რამდენიმე წუთში ტრადიციულად BMG-ზე იქნება ატვირთული. მადლობა თქვენ. არ ვიცი, არ ამგონია დღეს სამხრეთ კორეის თემა შევეხოთ, მაგრამ ის დანამდვილებით ვიცი, რომ კვლავ და ძალიან საინტერესო მიმოხილვა გველის კალტენ ტაგარტის საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელისგან. გოგა მელიქიძე გვერდება
პირდაპირ ეთერში და თავისი ტრადიციულად მოკლე ლაკონურ ჩართვაში გოგა გვეტყვის სიახლეებს, როგორც მიმდინარე კვირისას, ასევე გასული კვირის ტენდენციები. გოგა დილამშვიდობის მთავარს, რასაც დავაკვირდი, სტაბილურად ასე ამ შემთხვევაში ბოლო კვირის დეკადიდან გამოიყურება კვლავ და კვლავ ოქრო და ნაზდაკი, ყველა სხვა ძირითადმა მაჩვენებლებმა მაინც კლება აჩვენა. მაინტერესებს შენი შეხედულება, რა იყო ამ ყველაფრის განმაპირობებელი და რა ძირითადი ტენდენციები იკვეთება სხვა ინდექსების მიმართულებით. წარმატებული ეთერი. დილამშვიდობისა გიორგი, მოგესალმები, მივესალმებით არის მაყურებელ, შენ ძალიან სწორად აღნიშნე, ნაზდაკი და ოქრო არის ერთ-ერთი შეიძლება ითქვას ეს ორი აქტივი, რომლებიც საკმაოდ სტაბილურ პერფორმანსს იჭერენ, დანარჩენზე 1-2 სიტყვით მოვყვები. ამერიკაში გასულ კვირის მანძილზე S&P 500 და Dow Jones-ი ეს ორი ყველაზე მსხვილი ინდექსი ოდნავ შემცირდნენ, ფასში ვერ ვიტყვი, ძალიან დავარდნენ, სადღაც 1%-მდე შემცირება აჩვენეს. ძირითადად განპირობებული იყო რამოდენიმე მიზეზით. თავარი შეიძლება ითქვას გასული კვირის მანძილზე იყო მაინც ნავთობის ფასი. ის კომპანიები, ის ნავთობწარმოებელი კომპანიები, რომელიც S&P 500-ში შედიან, ყველაზე მეტად ეცემოდნენ ფასში, იმიტომ რომ ნავთობის ფასი სადღაც 7%-ით შემცირდა. მე ჩემ წინა მიმოხილვებში ვთქვი, რომ ნავთობის ფასი წლის მანძილზე ყველაზე კარგად იყო გაზრდილი, დაახლოებით 17%-ით იყო გაზრდილი. თუ შევხედავთ სხვადასხვა საინვესტიციო კლასებს, ყველაზე კარგი პერფორმანსი ნავთობს ეჭირა. გასულ კვირას 7% შემცირდა, შესაბამისად წლის დასაწყისამდე დღემდე სადღაც 10%-მდეა გაზრდილი. შემცირების მთავარი მიზეზი იყო ოპეკის გადაწყვეტილება, რომელმაც ესე ვთქვათ ნავთობის ფასის შეზღუდვა, ესე ვთქვათ ნავთობის წარმოების შეზღუდვა მოხსნა, იმისათვის რომ თავიდან აერიდებინა კიდევ უფრო მეტი ფასის ზემოწესვა ნავთობის, ამაბუნებრივია გამოიწვია ესე ვთქვათ მიწოდების შემსუბუქება და წარმოების შემსუბუქება, რამაც გამოიწვია ნავთობის ფასის კორექცია და დასტაბილურება. ოპეკი არის ორგანიზაცია, სადაც 14 ყველაზე ნავთობმცვილი წარმოებელი ექსპორტიორი ქვეყანა შედის, შესაბამისად ოპეკის გადაწყვეტილება, როგორც წესი, მთავარი განსაზღვრელია ნავთობის ფასის განვითარების. ასევე ვიტყოდი, რომ ამერიკაში ეკონომიკაც ნორმალურად გამოიყურება. ეს მთავარი ფაქტორი იყო, რაც დააწვა, ესე ვთქვათ, ინდექსებს. ფედმა რამე თუ ესე ვთქვათ, დაინახეს, რომ ინდექსები დაბლამოდიოდა, ფედმა გააკეთა ესეთი საინტერესო განცხადება, მათ თქვეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამერიკა შეიმჩნევა ინფლაციური ფონი და მიუხედავად იმისა, რომ მათ საკმაოდ მკაფიოდ აქვს განცხადებული, რომ გაზრდია საპროცენტო განაკვეთს, ისინი ბოლო განცხადებაში თქვეს, რომ შეეგუებიან ოდნავ ინფლაციურ ფონს, რამაც ასევე დადებითი ტენდენცია შეძინა. ანუ მიანიშეს მასე, რომ არ გაზრდიან ძალიან მნიშვნელოვნად თავიანთ მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს, რომ ეს ესე ვთქვათ, ნავთობის ფასის ვარდიდან გამოწვეული ინდექსებზე დაწოლა ოდნავ შეემსუბუქებინათ და გაექვითათ. და ამან ბუნებრივია, ესე ვთქვათ, ოდნავ დაიჭირა ინდექსების ვარდნა გასული კვირის მანძილზე. ესეთი სიტუაცია, როცა ესეთი რამე, ესეთი ტურბულენტობა ხდება ბაზარზე, როგორც წესი, ძირითადი ეს ხო აქტივების მმართველები თავიანთ ალოკაციებს ახდენენ ობლიგაციების ბაზარზე. გასულ კვირასაც იგივე დავინახეთ, ამერიკის 10 წლიან გრძელვადიან სახელმწიფო ობლიგაციებში ძირითადი თანხების გადადინება მოხდა, შესაბამისად ობლიგაციების ფასი, ამერიკის 10 წლიან ობლიგაციების ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა. ოქროზე ვიტყვი, ოქროს ფასი სტაბილურად ვითარდება, რაც კარგია, წლის დასაწყისთან დღემდე ვერ ვიტყვი განსაკუთრებულ ზრდაშია, მაგრამ ესეთი მაღალი ვოლატილობით არ გამოირჩევა. გასული კვირის მანძილზე ოდნავ გაიზარდა დაახლოებით 1%-მდე, რაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, ოქროს ფასი და ამერიკული საფონდო ინდექსები, განსაკუთრებით S&P 500 ერთმანეთის მიმართ საპირისპიროდ ვითარდება და რამე თუ S&P დავარდა, როგორც წესი მოსავნელი იყო, რომ ოქროს ფასი გაიზრდებოდა. ევროზონაში კიდევ უფრო მეტი კლება დავინახეთ საფონდო ინდექსების, განსაკუთრებით STOXX 600, DAX 30, CAC 40 მნიშვნელოვნად შემცირდნენ ფასში. ძირითადად განაპირობა ასევე რა თქმა უნდა ნავთობის ფასის განვითარება, მაგრამ ევროზონაში გამოვიდა აპრილი-მაისის სხვადასხვა მაკროეკონომიკური ინდიკატორები, არა ძირითადი მაკროეკონომიკური ინდიკატორები, არამედ უფრო ბიზნეს აქტიურობა, წარმოების მაჩვენებლები და ასე შემდეგ, სადაც საკმაოდ კლება შეიმჩნევა. ამ ყველაფერმა შეიძლება ითქვას, რომ კითხვის სისქვის გააჩინა ის ფაქტორი, რომ ევროპაში ეკონომიკური გამოსწორება მკაფიოა და ინვესტორები საკმაოდ დააფრთხო და მაგალითად STOXX 600, რომელიც 600 ყველა მსხვილი ევროპული კომპანიის აქციების პერფორმანსს ასახავს, ბოლო 7-8 კვირა შეუქცევად რეჟიმში იზრდებოდა, საკმაოდ პატარ-პატარა ზრდებით, მაგრამ შეუქცევადად და გასულ კვირას დავარდა სადღაც 3%-ით. იგივე მოხდა DAX 30 შემთხვევაში, CAC 40 შემთხვევაში, ფრანგული ინდექსის შემთხვევაში.
იყო ეკონომიკური ინდიკატორების სუსტი მაჩვენებლები, ნავთობის ფასი ასევე დავამატებდი იმას, რომ იტალიაში არის ესე ვთქვათ კრიზისი, იტალია ევროზონის მესამე ყველაზე მსხვილი ეკონომიკაა, იტალიის მთავარი საფონდო ინდექსი სადაც 5%-ით შემცირდა, იმიტომ რომ როგორც წინა მიმოხილვაში ვთქვი, რაღაც გარკვეული კოალიცია შედგა პარლამენტში, თუმცა ამ კოალიციას ესე ვთქვათ ინვესტორები საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ. გარკვეული პოლიტიკური ესე ვთქვათ ოდნავ არასტაბილურობა გამოიკვეთა ესპანეთშიც, ამას IBEX ინდექსიც გარკვეული დაწოლა განიცადა, IBEX ინდექსმა სადღაც 2%-მდე შემცირდა. ასე ვიტყვი იმას, რომ გასულ კვირას ამერიკაში გარკვეული ესეთი ენაუნსმენტები მოხდა, მასეთ რომ ამერიკამ შეიძლება არა მარტო ევროპულ ნებისმიერ ვთქვათ ავტოექსპორტიულ კომპანიებს, ისინი რომლებიც ავტომობილებს ყიდიან ამერიკაში, ის კომპანიები ამავდროულად აწარმოებენ ამერიკაში, შეიძლება გარკვეულწილად გაუზარდოს ტარიფები, ანუ ექსპორტის ტარიფები, რამაც ბუნებრივია დაწოლა გამოიგანიცადა DAX 30-ზე, რომელიც გერმანული ინდექსია, იმიტომ რომ გერმანია არის ერთ-ერთი მთავარი ექსპორტიორი ავტომობილების ამერიკაში. რაც შეეხება იაპონიაშიც ბოლო რამოდენიმე კვირა შეიძლება ითქვას ნიკეი 225-ზე ოდნავ და პატარ-პატარა ნაბიჯებით იზრდებოდა, მაგრამ ეს პერფორმანსიც დაირღვა, ნიკეი 25-ი მათ შეამცირა თავის და ანუ კლება აჩვენა, ზოგადად იაპონური ინდექსები შეიძლება ითქვას წლისან დღემდე უარყოფით ზრდებს აჩვენებენ. ძირითადი ვარდნის განპირობებელი მიზეზი იყო აი ეს ამერიკაში განვითარებული მოვლენები სავაჭრო ტარიფებთან მიმართებაში ავტოინდუსტრიის კუთხით, ის ავტოინდუსტრიული კომპანიები, რომლებიც ამერიკაში აწარმოებენ თავიანთი ავტომობილების ექსპორტს, Honda მაგალითად, Mitsubishi მნიშვნელოვნად დავარდნენ ფაზში. რაც შეეხება ჩინეთში ამ ამერიკამ ესე ვთქვათ, ჩვენ ჩინეთსა და ამერიკას შორის თავის იმპორტ-ექსპორტის ფორმატი თანამშრომლობის და სავაჭრო რეჟიმი თვალად დალაგებული არ არის. ამ განცხადებამ ამერიკამ შეიძლება კიდევ ერთხელ გადახედოს თავის იმპორტ-ექსპორტის ტარიფებს, განსაკუთრებით უკვე ავტოინდუსტრიის მიმართებაში, გამოიწვია ჩინეთში ინდექსების ვარდნა, შანხაი კომპოზიტი და სხვა დანარჩენი ჩინური ინდექსები საშუალოდ 2-დან 3%-მდე დავარდნენ და ნუ არის მოლოდინი, რომ მომდევნო კვირას ამერიკის ესე ვთქვათ ეკონომიკური დელეგაცია ჩადის ჩინეთში, რომ ისევ გადახედონ ესე ვთქვათ თავიანთ სავაჭრო რეჟიმს, თუმცა მოლოდინი არის, რომ ამ ორ ეკონომიკას შორის სავაჭრო პირობები მნიშვნელოვნად არ შეიცვლება, მაგრამ ესეთი პატარ-პატარა განცხადებები ბუნებრივია ასახვას ნახულობენ ესე ვთქვათ საფონდო ინდექსებზე. რაც შეეხება სხვა კიდე განვითარებად ეკონომიკების ინდექსიც მნიშვნელოვნად შემცირდა, რაც ძირითადად განპირობებული იყო არგენტინით. ახლა ამ არგენტინის ესე ვთქვათ რესეციას თურქეთი დაემატა, გასულ კვირას ლირა შემცირდა 5%-ით დოლართან მიმართებაში, გასული კვირას შემცირდა 7%-ით, წლის განმავლობაში დავარდა 25%-ით, გასული კვირის მანძილზე თურქეთის ცენტრალურმა ბანკმა 3%-ით გააძვირა, ესე ვთქვათ, გაზარდა მინიმალური საპროცენტო განაკვეთი იმის გამო, რომ დაიჭიროს ეს პროცესი შეაჩეროს, თუმცა ამან ნაკლებად უშველა, ეკონომისტები ელოდებიან, რომ თუ თურქეთის ცენტრალური ბანკი კიდევ უფრო მეტად არ გაამკაცებს თავის მონეტარულ პოლიტიკას, თურქეთს უბრალოდ უცხოურ ვალუტაში გამოხატული რეზერვები არ ეყოფა ლირას დასაჭერად. ერთ სიტყვით თურქეთში საკმაოდ ისეთი რესეციული პრობლემაა, ეკონომიკაში რესეციას ვხედავთ, რასაც ბევრ სხვადასხვა ფაქტორის რო არ შევეხოთ, მთავარი გამომწვევი მიზეზი, ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი არის ინფლაცია, ასევე აღსანიშნავია, რომ თურქეთში ივნისში არის საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები. მადლობა გოგა მელიქიძეს საინტერესო ჩართვისთვის. სხვათა შორის თურქეთთან დაკავშირებით ყველას გირჩევთ, რომ გალტენ-ტაგარტის მორიგი ანალიტიკას მიაქციოთ ყურადღება. ურთიერთდამოკიდებულება საქართველოს და თურქეთის ეკონომიკებს შორის. უშინ წავიკითხეთ უორშტები ოთარ შარიქაძის გვერდზე, აღნიშნული ანალიტიკა, რომელიც გალტენ-ტაგარტმა უკვე გაამზადა. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე პაუზაზე. დამსაქმებელთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი ჩქარობს არა მხოლოდ ჩვენთან ეთერში შემოსვლას, არამედ მერე უკვე მეორე რაუნდის გამართვას, თუ მესამე თუ მე-20 უკვე ჯანდაცვის სამინისტროსთან. საკმაოდ მძიმე განცხადებები გააკეთა მიხეილ კორზახიამ, რომელიც ჩვენი ხშირი სტუმარია ჯანდაცვის სამინისტროსთან მიმართებაში და დეტალებს მისი მოკლე სტუმრობისას სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მოვიკითხოთ.
დამსაქმებელთა ასოციაცია ჯანდაცვის სამინისტროსთან მძიმე მავნე და საშიში პირობებიანი სამუშაობის ნუსხასთან დაკავშირებით შეხვედრის დასრულების შემდეგ მიიჩნევს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ყველა სფეროს კონტროლის სურს. სარგანიკოს უწყობასთან კონსულტაციები დღეს კიდევ განახლდება. ამ შეხვედრის შესახებაც აუცილებლად იქნება BMJ-ის მკითხველი ინფორმირებული, თუმცა იქამდე რა წინადადებებით წარდგებიან დამსაქმებელთა ასოციაციის წევრები და იურისტები ჯანდაცვის სამინისტროსთან შეხვედრაზე, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან. წინასწარ რაც ვიცი, დღევანდელ შეხვედრაზე ჩამონათვალი ხელახლა უნდა გაკეთდეს, გნებავთ განახლდეს, მაგალითად ჯანდაცვის სამინისტრო მშენებლობის სექტორს განიხილავს რაღაცნაირად ერთიანად, აი ამ ნუსხაში, რაც ფაქტიურად ყველა პროფესიას მოიცავს, ეს მხოლოდ ერთი მაგალითი მოყავს, საუბარია ბუღალტერზე, იურისტზე, დამლაგებელზე და იმის მიუხედავად მომატებული საფრთხე არის თუ არა, ყველაფერზე იძახის, რომ მე უნდა შევიდე და ვაკონტროლო. საუბარი ნამდვილად მძიმე იქნება, აი რამდენად მავნებლობასთან, მავნე ჩამონათვალთან და მავნე წიაღსვლებთან გვაქვს საქმე სახელმწიფო სტრუქტურებიდან გამომდინარე, ამას მიხეილ კორძახიასთან ერთად გავარკვევთ, იგი დამსაქმებელთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტია, დილა მშვიდობის. არასდროს გამოირჩეოდით ტკბილით ნარატივით, როცა საქმეზე დგებოდა, ბევრი რამ გამახსენდა თქვენი გუშინდელი განცხადებიდან გამომდინარე და ამ შანსს ვერ გაუშვებდი ხელიდან, რომ დღეს არ გვესაუბრა, რამდენად უიმედოა ბიზნესისთვის მდგომარეობა იმ ფონზე, როცა დამსაქმებელთა ასოციაცია განსაკუთრებული კონსტრუქციით და კონსტრუქციულობით გამოირჩეოდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ეს ხიდი მაქსიმალურად დაბალანსებულად ყოფილიყო ორთავე მხარისთვის. დღეს პინა აშკარად ინაცვლებს სახელმწიფოს მხარეს. მე ეს ამოვიკითხე თქვენს განცხადებაში. დიდი მადლობა პირველ რიგში იურიდ მოწვევისთვის და ამ თემით კიდევ მრავალჯერ დაინტერესებით. კი, ჩვენ მივახლოვდით ახლა იმ ზღვას, როდესაც ხშირად საუბრობდით, როცა საკანონმდებლო და პოლიტიკური განცხადებები კეთდებოდა განსაკუთრებით პარლამენტის კედლებში, კიდევ უფრო არ ჩანდა ის, ასე ვთქვათ, საფრთხეები, ის რისკები, რომელზეც ყოველთვის აპელირებდა ბიზნესის მხარე. დღეს ვარ, ვთქვათ, იმ მიჯნაზე, რომელიც რაღაც 20 დღეში ერთ თვეში მაქსიმუმ და დადგინდეს კონკრეტული სფეროების, სად უნდა მოხდეს კონტროლი. სად უნდა გაკონტროლდეს და ის კეთილშობილური მიზანი, რაც კანონში გაიწერა, რომ ადამიანის ჯანმრთელობაზე და უსაფრთხოებაზე უნდა იზრუნოს სახელმწიფომ, აი ზუსტად ეს არის, თქვათ, საკმაოდ მნიშვნელოვანი ზღვარი, თუ რა სფეროებს და როგორი მიდგომები ექნება მაკონტროლებელ ორგანოებს. აქ მრავლობითში ვიტყვი, ვინაიდან აქ არ არის მხოლოდ ერთ ორგანოზე და არ არის მხოლოდ მათ შორის მარტო ჯანდაცვის სამინისტროს მაკონტროლებელ ფუნქციაზე საუბარი, აქ არის ფაქტურად თავს იყრის ნახევარი, თქვათ, სამთავრობო სტრუქტურები, სადაც 4-5 მაკონტროლებელი ორგანო, რომელიც მანამდეც არსებობდა, რომელიც შეიძლება მანამდე ფაქტურად იყო უმოქმედო და დღეს უკვე იწყებს რა თქმა უნდა მოქმედებას. ჩვენ მრავალჯერ ვთქვით და ეხლაც ვიძახით, რომ ჩვენ არ ვართ, რა თქმა უნდა, და ამ მიზნისა თქვა წინააღმდეგი, მაგრამ თავარია როგორ იქნება ობიექტურობა დაცული, როგორ იქნება ეფექტურობა შენარჩუნებული და იქნება თუ არა მიზანმიმართული კონკრეტულად იმ საფრთხეების ამოფრაზე, რომელთვისაც ამ 9 თვის თუ რა ვიცი 2 წლის განმავლობაში მიძინა საკმაოდ მძიმე მოლაპარაკებები. ამიტომ ეხლა სფეროების გამოყოფა, რომელიც კანონმა დაავალა ჯანდაცვის სამინისტროს და აქაცაც თქვა უბრალოდ მთავრობას აღმოსავლეთ ხელისუფლებას, საკმაოდ მძიმე სურათი იქნება, როდესაც ერთი უწყება ცდილობს, რომ რაც შეიძლება ასე თქვა მრავალი მოიცვას იმისთან, რომ ერთი კუთხით შეიძლება ვივარაუდოთ, რომ არ გამოეპაროთ რამე, მაგრამ მეორე ამ არ გამოპარვის პოლიტიკაში შეიძლება იყოს რა თქმა უნდა საკმაოდ სერიოზული შეუფასებლობა მათ შორის ძალების. დღეს სულთნიანად 25 ინსპექტორის ამარა არის ეს უწყება, ხვალე მაქსიმუმ დაემატება კიდევ 15, ანუ 40 ადამიანის კვალობაზე სფეროები, რომელიც არამხოლოდ მთელი საქართველოს მასშტაბით და მათ შორის სფეროები არის უზარმაზარი. თუ თქვათ ესია და ნახეთ ალბათ ამ კუთხით, შეუძლებელია მაშინ, როდესაც კანონში თუ კი სამართლებრივადაც შევხედავთ, იქ მხოლოდ მითითებული არის, რომ მომეტებული საფრთხეს უნდა იყოს, მძიმე უნდა იყოს, მავნე უნდა იყოს, საშიში პირობებიანი უნდა იყოს და თან სამუშაოების ჩამონათვალი უნდა იყოს. კონკრეტულ სამუშაოებზე არის აპელირება კანონის დავალდებულებაზე, პროფესიებზე, პოზიციებზე და არა ზოგადად სფეროებზე. ეს არის საკმაოდ მძიმე, რომელიც ერთი მხრივ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, გავიგოთ ამ წყების, იმიტომ რომ იძულებულია ის ჩანაწერი, რომელიც საკმაოდ ბუნდოვანი არის, საკმაოდ რთული არის და დარწმუნებულია, რომ ეს საკითხი უნდა გადაწყვეტილიყო საპარლამენტოსთან განხილვის დროს, რაც სამწუხაროდ მაშინაც ვიძახით იმ პერიოდშიც, რომ ფაქტურად არ ესმოდა იმ ადამიანებს ჩვენი მხრიდან, რომ ეს ამ პერიოდამდე მიგვიყვანდა, როდესაც საკმაოდ რთული ექნებოდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში განესაზღვრათ ნეტა როგორ უნდა შეესაბამებოდეს იმ დათქმას, რომელიც კანონმა განსაზღვრა. ამიტომ საკმაოდ რთული სიტუაციაა და ვერ ვიტყვით, რომ მხოლოდ ერთი უწყების ასე თქვა
პრობლემა არის ამ ნაწილში, მათ შორის კიდევ ერთხელ ვიძახით ეკონომიკის სამინისტროში, განსაკუთრებით სახელმწიფო უწყებები, რომლებსაც აქვს გადაჭაჭული, გადაფარვადი, დუბლირებული ასე ვთქვათ ფუნქციები უკვე დღეს ამ გამოვიდა გამომდინარე და საკმაოდ რთულია და ვაყენებთ საკითხს ერთი რო ვთქვათ ლოგიკური იყოს და შესაბამისი იყოს კანონის მოთხოვნებთან და მეორე ეხლავე უნდა გადაწყდეს დუბლირების საკითხი თორე ის რო ხვალ და ზეგ და ნათელ მომავალში მოხდება ეს დუბლირების გადაწყვეტა არ მოხდება მივიღებთ ზუსტად იმ სიტუაციას რომელიც დღე ერთი იყო და ვთქვათ 10 შემოწმებელი იყო ერთ და იგივე საგანზე ერთ და კომპანიაზე ეს არის ის ასე ვთქვათ საფრთხეები რომელსაც ყოველთვის ვაფერირებდით რომელიც თუ კანონის დონეზე თუნდაც დადგენილების დონეზე არ იქნება გამიჯნული მკვეთრად, რომ ეცოდინება თქო რომელი მაკონტროლებს, რომელი თქო ფუნქციები გააჩნია, რა თქმა უნდა იქნება საკმაოდ სავალალო სიტუაცია იმ კუთხით, რომ მათ შორის დისკრედიტაციაც მოხდება სახელმწიფო უწყებების მაკონტროლებელი ორგანოების. როდის მივიღებთ საბოლოო სურათ შედარებით? დღეს კიდევ ერთი რაუნდია. კი, ამ დღეებში დღეს ხვალ კიდევ არის სავარაუდო კანონის მიხედვით 21-23 ივნისამდე უნდა იყოს მიღებული ასეთი დადგენილება. ანუ ფაქტობრივად ერთი თვეც არ არის. დღეს არსებული მონაცემებით რამდენად ნათელი არის ის ჩამონათვალი მოთხოვნები, კრიტერიუმები, თუნდაც იმისთვის, რომ ნებისმიერმა კომპანიამ საკუთარ თავს ჯერ სანამ შეამოწმებენ, გააცნოს და შეუსაბამოს ეს ყველაფერი, რაც არსებობს, იმიტომ რომ თუ ბევრნაირი თქვათ მიმართულებით, ანუ ერთი გიორგი მახსენა თავში, რომ აი მშენებლობის ნაწილში ბუღალტერი, რომელიც სრულად დამოუკიდებლად შეიძლება იჯდეს, მასაც რაღაც გარკვეული მოთხოვნები წაეყენება, როგორც ეს საკმაოდ ბუნდოვანია, ვინაიდან თავად განცხადებებიც არ არის ერთგვაროვანი, თქვათ ხელისუფლების მხრიდან. საუბარია ჯერ რო თქვათ ნებისმიერი პირი, რომელიც მოხდება ამ ასე თქვათ ობიექტზე, აუცილებლად უნდა იყოს ის ობიექტი მთლიანობაში შემოწმებული. მე საუბარია რომ მხოლოდ და მხოლოდ სამუშაოებზე ჩამონათვალზე არის. ეხლა მივიღეთ რეალურად მთლიანი სექტორი, არა მარტო მშენებლობის სექტორი, პირდაპირ მაგალითად. რომელიც საბოლოო ჯამში აი ამ ასე თქვათ დიდი დისკუსიის შემდგომ რა თქმა უნდა ჯერჯერობით შევთანხმდით რომ იქნებ დაწვიმდეს, ჩამოითვალოს, ანუ კონკრეტულად განისაზღვროს ამ მშენებლობასაც მაგალითად არის თქვათ მემონტაჟე რომელიც რეალურად მართლაც მომეტებულია. თუ თქვათ იგივე ბუღალტერი რომელიც შეიძლება ბუღალტერის ძიმე იყოს. არავინ არ იცის თავად დეფინიციების ნაწილში როგორი არგუმენტირება არის ნებისმიერი. იგივე თქვა თუნდაც თქვენი პროფესია არის თუ არა ძიმე საშეში ან მავნე ამ დეფინიციის ნაწილში რომელიც ასევე საკმაოდ ბუნდოვანია კანონის თქვა განმარტებები. იმისი რომ თქვა ნეტავ რას მოიცავს თქვა იგივე მომეტებული საფრთხე, მომეტებული საფრთხე. იგივე კრიტერიუმით მოწმდებოდეს თუნდაც აი მედიაში დასაქმებული ადამიანი და ანუ ამ ნაწილში ჩაშლა პროფესიების მიხედვით თუ არის გეგმაში, მაშინ მოდი ასე ვიკითხავ რომ ყველა პროფესიას რეალურად თავისი კრიტერიუმი ჰქონდეს, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული. იდეაში ეს ასეც უნდა იყოს, ჯერჯერობით ეს არ ჩანს, უბრალოდ პასუხები არის ასეთი რომ ოღონდ ამას დავხვდით და ეს ფართოსი ამივიღოთ, მე ყველაფერი კარგად იქნება. ანუ ეს ყველაფერი კარგად იქნება, ამაში ვეპარება არის 40-50 თუნდაც 100 ადამიანის რესურსით ამ ყველა მიმართულების შემოწმება. ეგ რესურსი გადახედავადია. სტანდარტიზეა აპელირებს ხელისუფლება, რომელიც შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტია, რომელიც ამ მონაცემებით არ ვიცი რამდენად ადეკვატურია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავარია ეს პრინციპული საკითხების გადაწყვეტა, კონცეპტუალური თუ თქვათ რას ვამოწმებთ, როგორ ვამოწმებთ და იქნება თუ არა დუბლირება. ეს არის თავარია ამოცანები, რომელსაც გვეთანხმებიან სხვათა შორის. დუბლირების ნაწილში გვეთანხმებიან რომ კი დღესვე იძახის უწყება რომ არსებობს დუბლირების მომენტები სხვა კანონმდებლობაში, მაგრამ ამას მე მივხედავთ. ამის მე მიხედვა საკმაოდ ასე ვთქვათ ძიმე შეიძლება გამოდგეს, იმიტომ რომ გაიწელება და ამ გაწელვის ამ პერიოდში შეიძლება გაცილებით მავნე შედეგები მივიღოთ თავად იმპლემენტაციის ნაწილში, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი, არა თუ ვთქვათ მიზანთან შეუსაბამო იქნება, არამედ სრულად დისკრედიტაციაც მოხდება თავად ამ პოლიტიკის, რომელსაც ისე დაიწყება ვთქვათ გარკვეული 6 თვის შემდეგ ეცემა მაინც არაფერი არ გვეშველება და ასე შემდეგ და მაინც ვთქვათ შეიძლება შედეგები დადგეს იგივე. ბიზნეს სექტორს ექნება ჩვენი სრული მხარდაჭერა ტრადიციულად ამ თემასთან დაკავშირებით, ისევე როგორც დამსაქმებელთა ასოციაციის აქტივობას მუდმივად მივაგრძელებთ თვალყურს არა მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტროსთან, არამედ ყველა სახელმწიფო უწყებასთან საიმისოდ, რომ გამოირიცხოს ყველანაირი ინსინუაცია ან შესაძლო რისკები, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ იმ პერიოდს, როცა თითო ბიზნესმენზე 12 შემოწმებელი მოდიოდა და რაც თავარია მათ ყველას მხოლოდ ერთი მიზეზი და ერთი კონკრეტული დადგენილება აერთიანებდა. ეს არ მოხდება და ეს გამორიცხეთ. BMG გააგრძელებს მიხეილ კორძახიასთან და მის სხვა კოლეგებთან ერთად ამ თემაზე საუბარს უახლოეს მომავალში. მადლობა მას სტუმრობისთვის. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ რამდენიმე წუთში უკვე პრეზიდენტის ადმინისტრაცია და მისი ხელმძღვანელი გიორგი აბაშიშვილი მომზადებიან ეთერისთვის.
26 მაისს თბილისში კრინიცის ეკონომიკური ფორუმი გაიხსნა, რომელსაც საქართველოს, პოლონეთის, სლოვაკეთის პრეზიდენტები და პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ესწრებოდნენ. ეს პირველი შემთხვევა იყო, თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაცია ანონსებს, რომ ფორუმის ტრადიცია დამოუკიდებლობის დღეს ტრადიციულ სახეს მიიღებს. გიორგი აბაშიშვილი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში თათია ჩაფიჩაძესთან ერთად მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ დამოუკიდებლობის პირველად მოპოვების 100 წლის თავზე ფორუმის გახსნა და მოდერაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა გიორგი აბაშიშვილმა ითავა და ის ახლა ჩვენთან ერთად ისაუბრებს ფორუმის დეტალებზე და მნიშვნელობაზე საქართველოსთვის. მოდი დავიწყოთ ზოგადად ფორუმის მნიშვნელობაზე, რა ტიპის ფორუმია, რა სიყრება, ასე ვთქვათ, საფუძველი და რა მნიშვნელობის მატარებელია ეს ჩვენი ქვეყნისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ კრინიცის ეკონომიკური ფორუმი არის აღმოსავლეთ ევროპის ყველაზე უფრო მასშტაბური ფორუმი, რომელსაც მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ეს იმართება ეს ფორუმი ყოველწლიურად პოლონეთის პატარა ქალაქ კრინიცაში, თუმცა აი ამ პატარა ქალაქმა გრანდიოზული მნიშვნელობა შეიძინა სწორედ აი ამ ფორუმის მეშვეობით, სადაც ყოველწლიურად უკვე 4000-ზე მეტი ადამიანი იღებს ხოლმე თავს და ყოველთვის მაღალი რანგი არის წარმოდგენილი, მათ შორის ბიზნეს და პოლიტიკური წრეების აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების. ბუნებრივია სურვილი გქონდა რომ რატომ არა საქართველოში გამომდინარე ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკური მდებარეობიდან გამომდინარე, როცა ჩვენ ბუნებრივად გვაქვს ცენტრალური ფუნქცია ევროპას და აზიით დამაკავშირებელ გზაზე, რატომ არ შეიძლება ჩვენ ვიყოთ კიდევ ერთი მიზიდულობის ცენტრი, რატომ არ გავაჩინოთ რეგიონში კიდევ ერთი ახალი მნიშვნელოვანი პლატფორმა, რომელიც დაგვაახლოვებს ევროპულ ბიზნეს და პოლიტიკურ წრეებთან. გასულ წელს საქართველოს პრეზიდენტი იმყოფებოდა კრინიცის ეკონომიკურ ფორუმზე პოლონეთის პრეზიდენტის ბატონ დუდას მიწვევით სექტემბერში და პირველი იდეაც გაჩნდა მაშინ რომ მოდით ვიფიქროთ რომ კრინიცის ბრენდის ქვეშ რომელიც უკვე ცნობილია და რაღაც ახალს არ იგონებ ამ შემთხვევაში რომელსაც ცალკე გაბრენდება ჭირდება ცალკე უამრავი სამუშაო ჭირდება უამრავი რესურსი ჭირდება და შეიძლება ვერც შეძლო უკვე არსებობს ბრენდი და რატომ არ შეიძლება რომ ჩვენს პოლონელ პარტნიორებს ვთხოვოთ რომ იქნებ საქართველოშიც ეს ბრენდი გამოვიყენოთ ამის შემდგომ უკვე დეკემბერში მე და ბატონი ელჩი ილია დარჩიაშვილი მინდა მას ძალიან მადლობა გადავუხადო განსაკუთრებული სამუშაოსთვის შევხვდით კრინიცის ფორუმის ორგანიზატორებს მე მქონდა შემდგომ მუდმივი საუბრები ჩემს პოლონელ კოლეგასთან აი ამ თვეების განმავლობაში პრაქტიკულად როცა ყველა გვეუბნებოდა რომ ეს ხო წარმოუდგენელი რომ 26 მაისს გაკეთებული იყო იმიტომ რომ დრო იყო ძალიან ცოტა პოლონელების და ძალიან მადლობა მინდა პოლონეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროს ბატონ შერსკის ყველაფერი გავაკეთეთ და გაკეთდა იმისთვის რომ 26 მაისს მით უმეტეს სიმბოლურად ჩვენთვის ამ უმნიშვნელოვანეს საზეიმო დღეს მომხდარიყო აი ამ ფორუმის დაფუძნება და ვერ გავიხსენებ საქართველოს ისტორიაში ვერც ერთ ფაქტს როცა ეკონომიკური ფორუმი, წმინდა ეკონომიკური ფორუმი, აი ესეთი ბრენდის შემოსულიყოს აი ამ ქვეყანაში და ასეთ მაღალ რანგს, ანუ სამი ქვეყნის პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს გაეხსნა. ასე ვთქვათ, ესეთი რამ არ მომხდარა, ეს თავისთავად არის ახალი მუხტი, ასე ვთქვათ. თუმცა ეს არ იყო ისეთი ფორმით, რომელსაც მომავალში ველოდებით, მათ შორის ბიზნესების მონაწილეობით, აქტიურობით და ასე შემდეგ. რას ელოდებით, რომ იყოთ? პირველ რიგში უნდა აღვნიშნო რომ ფორუმის გახსნა არის ერთი ნაწილი, მაგრამ შემდგომ ცხადია იყო პანელური მუშაობა მთელი დღის განმავლობაში, მათ შორის იყო B2B ბიზნესების შეხვედრები ერთმანეთთან. ცხადია ჩვენ ველოდებით რომ ამ შემთხვევაში ჩვენ საქართველოს იქნება მიზიდულობის ცენტრი, სადაც აქ ერთმანეთს შეხვდებიან უფრო მეტად აზიის ქვეყნების ბიზნეს წრეების, კავკასიის რეგიონის ბიზნეს წრეების წარმომადგენლები და ევროპული ბიზნეს წრეების წარმომადგენლები და სწორედ აქ საქართველოში დაიგეგმება ბევრი ერთობლივი სხვა ტიპის პროექტები, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვინდა რომ ფორუმი რეგულარულად გახდეს. მინდა მადლობა გადავუხადო სავაჭრო სამმართველო პალატას, რომელიც ორგანიზებას უკეთებდა ამ ფორუმს და გაფორმდა მემორანდუმი პოლონურ მხარესთან, რომ ყოველწლიური იქნება, ყოველწლიურად ჩატარდება ეს ფორუმი და ცხადია ხარ, როცა ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ჩვენ ვართ ესეთი გახსნილი ეკონომიკის მქონე ქვეყანა, რომელსაც ერთის მხრივ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა აქვს, მეორეს მხრივ ჩინეთთან მთელს რეგიონში ყოფილ საბჭოთა ქვეყნებთან, თურქეთთან, როცა აი ესეთი მიზიდულობის ცენტრი არის საქართველოში, ლოგიკურია რომ აქ ხდებოდნენ სწორედ ერთმანეთს, თქვათ, აღმოსავლეთის და დასავლეთის ბიზნესმენები და იგი იცით, შესაძლებელია ამაზე ოდნავ მოგვიანებით საუბარი, როცა უფრო მეტი კონკრეტიკა იქნება, მაგრამ რამოდენიმე ქართული კომპანიისგან ვიცი რომ ისინი სერიოზულად, ასე ვთქვათ, ემზადებიან ახლა უკვე პოლონეთში ჩასასვლელად სწორედ კრინიცის ეკონომიკურ ფორუმზე, რათა კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგან ის, რაც საქართველოში დაგეგმეს, თქვათ, გარკვეული მოლაპარაკებები, რომელიც საქართველოში
იყო. სექტემბერში იქნება კრინის ეკონომიკური ფორუმი კრინიცაში, სადაც საქართველოს იქნება განსაკუთრებული ადგილი ამ შემთხვევაში, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ვართ ახლა ასე ვთქვათ, ერთადერთი პარტნიორები შეგვიძლია ვთქვათ დანარჩენ ევროპაში და გვექნება ექსკლუზიური კრინიცა თბილისში კი ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი მთავარი იდეა, თუმცა ცოტა წინ წავალ და გეტყვით რომ გვაქვს იდეა რომ ეს ფორუმი ტარდებოდეს არა თბილისში, არამედ რომელიმე სამთო კურორტზე განვიხილავთ სრულად ბაკურიანს, ვინაიდან კრინიცის კონცეფციაც იყო სწორედ ეს რომ რეგიონი განავითარეს დამატებით აი ამ ფორუმით. ეს არის მთის კურორტი და ძალიან გვინდა რომ ეს ყოს ბაკურიანი, სამწუხაროდ წელს ამას ფიზიკურად ვერ შევძლებდით, თუმცა კი მთელი დელეგაცია იყო პოლონეთიდან, ჩვენ ვიყავით ბაკურიანში ვათვალიერეთ შესაძლებლობები, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჯერ ინფრასტრუქტურულად მზად არ ვიყავით, მაგრამ ეხა გვაქვს შესაძლებლობა მომავალ წლის ფორუმი ნამდვილად თქვათ სადღაც გვინდა რომ ეს ყოს თებერვალი კურორტის ასე ვთქვათ სეზონის მიწურულს რომ ახალი მუხტი მივცეთ მე ბაკურიანს ფორუმ კონკურენცია გავუწიოთ რა. ძალიან საინტერესო რამე ხა ძალიან ხმა მაღალ ნათქვამს თუ არ თარიღის მიხედვით რაღაცას ხო, მალევე დავასწრებ. ძალიან ხმა მაღალი ნათქვამი არ იქნება, იმიტომ რომ არსებობს ამაზე მონაცემები და არსებობს ამაზე ვიდეო. ბაკურიანს ეძახდნენ კავკასიის დაოს და ამაზე არსებობს პატარა ვიდეოც არის გადაღებული და რატომ არ უნდა იყოს ეს ასე, რატომ არ უნდა გქონდეს მეტის ამბიცია და ნამდვილად გვაქვს ამის აუცილებლად ვაპირებთ ხორცով გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის რომ ეს ფორუმი ჩატარდეს ბაკურიანში. ეს იქნება იგივე მასშტაბების, იგივე სტილის ფორუმი და იგივე მნიშვნელობის მეტარებელი რაც გვინდა გავიდეთ აი პოლონურ მასშტაბებზე, ბუნებრივია ამას ხა ჯერჯერობით შეგვიძლია ვთქვათ რომ დაახლოებით ეს იყო 15% მასშტაბს თუ შევატარებთ ერთმანეთს რაც კრინიცაში ხდება და ბუნებრივია ჩვენ თუ დაახლოებით მომავალისთვის გავალთ ვთქვათ 30-35%, ანუ 1/3 მასშტაბს თუ დავფარავთ, ცხადია გვინდა რომ გავიდეთ პოლონურ მასშტაბზე, იმიტომ რომ ამისი შესაძლებლობა ნამდვილად არის კიდევ ერთხელ მე კრინის ეკონომიკურ ფორუმში მონაწილეობ 2012 წლიდან პრაქტიკულად ყოველ წელს ვესწრები ამ ფორუმს და ის რაც იქ მე მაკლია არის ის რაც ჩვენ შეგვიძლია შევავსოთ. ანუ იქ არიან უფრო მეტად წარმოადგენლი ევროპელი ბიზნესმენები, აღმოსავლეთ ევროპიდან და ევროპელი პოლიტიკური წრეების წარმომადგენლები, მცირედით კავკასიიდან, მაგრამ ძალიან ცოტა ან თითქმის არ არის ხოლმე აზიიდან. ის რაც შეგვიძლია ხა ჩვენ გავაკეთოთ აი სწორედ ეს ხიდი შექმნა თქვა ამ შემთხვევაში ტარდებოდეს თბილისში აზიური ბიზნეს წრეების მონაწილეობით და შემდგომ თქვა ეს გადადიოდეს სექტემბერში უკვე კრინიცაში უკვე ევროპელი განსაკუთრებული ევროპელების შეიძლება მივიღოთ აქ როდი შეიძლება მე ვფიქრობ რომ ხელსაყრელი შედეგები ჩვენ შეგვიძლია თქვა და ძალიან გვინდა რომ ამის შესახებ ვილაპარაკოთ რამოდენიმე ტიპის პროექტზე რომელიც უკვე ერთობლივ იქნება გვინდა რომ უკვე სექტემბერში ვილაპარაკოთ და უკვე თებერვალში ესეთი მზა შედეგები გქონდეს და მზა შედეგები ლაპარაკობდით. ძალიან კარგია რომ აქ ჩვენ უზრუნველყავით ორი გამოფენის ორგანიზება პარალელურად. ეს იყო სტარტაპ კვირეული, რომელიც ჩვენ TBC ბანკმა და ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სააგენტომ ერთობლივად დავაფინანსეთ და სწორედ სტარტაპ კვირეულიც იყო ნაწილი აი ამ ფორუმის და ასევე საინტერესო იყო რომ მასში მონაწილეობდნენ სლოვაკური სტარტაპები, შეგვიძლია ვთქვათ და უკვე ერთ-ერთ ფილმზე საუბარი რომელიც დაფინანსდება, რომელიც ძალიან საინტერესოა, რომ სლოვაკეთის და საქართველოს პრეზიდენტები ერთად მივიდნენ სწორედ ამ სტენდზე, ასევე ჩვენ რაც არის ჩვენ თავი გამოწვევა და ერთ პრეზიდენტის ინიციატივა რაც იყო მოითხოვე ქართულის კამპანია, მოითხოვე ქართული ასევე იყო გამოფენილი მთელი დღის განმავლობაში და ჩვენ სწორედ ეს გვინდა რომ იქნებ შევქნათ მეტი ქართული პროდუქცია სწორედ აი ამ ერთობლივი სრულად და მხარდაჭერა. ბატონ გიორგი, გარდა ფორუმისა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ბუნებრივია საქართველოს, მინდა რომ გთხოვოთ შეფასება ბოლო პერიოდში ფინანსთა მინისტრის მიერ დაანონსებული რეგულაციების, დღესაც მართავს ის ამ საკითხზე მედიისთვის შეხვედრას. თქვენ როგორ აფასებთ იმ შეზღუდვებს, იმ რეგულაციებს, რაზეც საუბრობს? ვიყოთ მაშინ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხო, ძალიან ბევრია, რა თქმა უნდა, იგივე ლომბარდების თემაზე და ბევრი ტიპის იყო საუბარი იგივე საბანკო ნაწილზე, როდესაც მოგვიანებით ეროვნულ ბანკომ გარკვეული გადაწყვეტილებები მიიღო დაანონსდა იანვრიდან ასამოქმედებელი შეზღუდვებიც. ამ მიმართულებით საბანკო სფეროში მიმდინარე სიახლეებზე თან მაყურებელს მინდა გავახსენოთ, თქვენი პრეზიდენტის ეკონომიკური რჩეულები ბრძანდებოდით უკვე დიდი ხანი ადმინისტრაციას ხელმძღვანელობთ და შესაბამისად შეუძლებელია რომ ამ კითხვაზე პასუხები არ გთხოვოთ. თქვენი გადმოსახედიდან ის პოლიტიკა, რომელიც ერთის მხრივ ფინანსთა მინისტრის მხრიდან იყო გაჟღერებული, შედარებით ხმამაღლა, ასე ვთქვა და მოგვიანებით უკვე
ეროვნულმა ბანკმა პრინციპში დაანონსებული ცვლილებები შეიყვანა ამ შემთხვევაში მოქმედებაში და იანვარში უკვე ველოდებით კიდევ დამატებით ცვლილებებს. აი ამ საკითხებთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრებები როგორ არის და მათ შორის მცირე ბიზნესის წარმომადგენელთა თუ იგივე ტექნიკის მაღაზიების პოზიციები ძალიან ბევრი და განსხვავებული იყო იმ პრობლემებთან დაკავშირებით. ასევე ეროვნულმა ბანკმა თქვა, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს დააკლდება გარკვეული თქვათ პუნქტები. აი ამ ყველაფრის შეფასებას როგორ ყოფილ? იმდენად ფართო თემაა, რამდენად ამას შეუძლებს შეფასებას, მაგრამ ვეცდები ყოველ შემთხვევაში რომ გავიხსენო ძველი სამსახური. ერთი რაც მნიშვნელოვანია, ყოველთვის ჩვენ რაიმე ტიპის რეგულაციაზე ვსაუბრობთ, უნდა ვიყოთ უკიდურესად ფრთხილად, იმიტომ რომ გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ სახელმწიფოს ექსკლუზიური ფუნქცია არეგულიროს რამ, არ უნდა გადაიზარდოს ძალაუფლების ხიფრში, რომ არეგულიროს ყველაფერი ზოგადად. ამიტომ ნებისმიერ ტიპის რეგულაციას უნდა უკიდურესად ფრთხილად შევხედოთ, ძალიან ბევრი გათვლა უნდა გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, კარგად უნდა დავთვალოთ დანახარჯ სარგებლობების ანალიზი რა გვექნება ამ შემთხვევაში, ანუ მხოლოდ ის რომ რაღაც თემაზე თეორიულად რამე თქვა, რომ აი ამის რეგულირებაა საჭირო, თუ ამის უკან არ დგას გათვლა, არგუმენტი და ასე შემდეგ. ეს ძალიან ძნელია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მიმაჩნია რომ თელ რიგ სფეროებში, მათ შორის საბანკო მიმართულებით გარკვეული ტიპის გამკაცრება იყო საჭირო. ამის შესახებ მე პრაქტიკულად სრულად ვეთანხმები ეროვნული ბანკის პოლიტიკას, რომელსაც ეტაპობრივად დაიწყო ჯერ კიდე გავიხსენოთ, როცა რეგულაციებზე ვლაპარაკობთ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რეგულირების ნაწილი მინიმუმ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქართველოს кейსმა გვაჩვენა ჩვენ რომ ამ ნაწილში ვიყავით ძალიან დაუცველები მოქალაქეები იყვნენ ძალიან მიკროსაფინანსო ორგანიზაცია საქართველოსა და თქო ონლაინ გაფსხებლების ან მისოების სტატუსი ბევრად განსხვავდებოდა ერთმანეთისგან და თვალ ერთსა და იმავეს ბუნებრივად ვერ ვიტყვით, მაგრამ მე ვამბობ ტენდენციაზე, რომ ტენდენცია მიკროსაფინანსო ორგანიზაციის აი ამ ასე ვთქვათ პირამიდამ ნათლად დაჩვენა ამ სფეროში რამდენად დაუცველები ვიყავთ. პრაქტიკულად ვერავინ ვერაფერი ვერ გააკეთა, ვერავინ ვერ დაიცვა ის ადამიანები, რომლებსაც დღესაც აქვს დაკარგული ბოლო თეთრები, შეიძლება ასე ითქვას და რაღაც მომენტში გამახსენდა სწორედ ის ანაბრების, სხვადაღებული ანაბრების თემა, როცა უცებ აურთხდა ადამიანების ფული და ეს ადამიანები აბსოლუტურად დაუცველები დარჩნენ სახელმწიფო მხრიდან. ამიტომ ამ ნაწილში ეროვნული ბანკის ჩართულობა იყო მნიშვნელოვანი ასევე ვიცოდეთ, რომ არ შეიძლება ესეთი თავფუდო მოგლეჯით სესხება, როცა არაფერი არ დგას ამ ყველაფრის უკან და შემდგომ მუდმივად იმის შესახებ საუბარი. სახელმწიფოს პოზიცია რომ ავიღოთ, ხო, მე მოდიან ადამიანებს სახელმწიფო თხოვე რომ დამეხმარა, იმიტომ რომ სესხი ვერ დავაბრუნე, ხო? ეხლა რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში სახელმწიფო, როცა მთლიანად კერძო ინიციატივა იყო, თქვა თუნდაც აი ამ სესხის აღება. აქ სახელმწიფო უნდა გააკეთოს ის, რასაც ეხლა ამ შემთხვევაში აკეთებს, რომ გარკვეული ტიპის რეგულაციები იყოს ისევ მოქალაქეების დასაცავად იმისთვის, რომ მათ მიიღონ უფრო მეტად გონივრული გადაწყვეტილებები, უფრო მეტად დაფიქრდნენ ისინი გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებებზე. არ შეიძლება ხომ ასე ვთქვათ, როცა შენს ზურგს უკან არ დგას ფინანსური შემოსავალი, ფიქრო მუდმივად რაღაცა ისეთის შეძენაზე, რომ მე რაღაცა იქნება ტენდენცია კონდეს ამას და ამაში პირდაპირ თქო ხელს გიწყობდეს ნებისმიერი საფინანსო ინსტიტუტი. პირიქით გონია რომ სახელმწიფო მისი რეგულაციებით მეტად უნდა გააფიქროს. რისკები ქონდა და ამ რისკებს აუცილებლად ითვალისწინებდნენ და არ აყენებდნენ საფრთხის ქვეშ. თუ ჩვენ აი სტატისტიკას გადავხედავთ, ხო, მათ შორის უიმედო სესხების და ასე შემდეგ, ბუნებრივია აი ამაზე დაყრდნობით რომ მიიღებოდეს გადაწყვეტილებები, აი ეს ტრენდი უნდა იყოს ბოლომდე შესწავლილი და მე სრულად ვინდობი შეზღუდვები ეს გამართლებულად მიგაჩნიათ ასე ვთქვათ, თავის ეს არის რაღაცა რისკების თავიდან აცილების საფრთხე. რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს ეს მოქალაქეებისთვის, რომელსაც არ აქვს დადასტურებული შემოსავალი. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან კარგი საშუალება იმის, რომ მოქალაქეები დაფიქრდნენ მეტზე გადაწყვეტილების მიღებამდე. მე საერთოდ არ უყურებ აქ იმას, რომ აქ რაიმე განსაკუთრებით შეიზღუდება და ადამიანები რაღაც ნივთების შეძენას ვერ შეძლებენ და ძალიან კარგადაც, ძალიან მარტივადაც ამ შემთხვევაში. მაგრამ ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ეს იქნება უფრო გონივრული გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ ეს რეგულაციები უფრო გონივრულ გადაწყვეტილებებში დაეხმარება, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს იმისთვის, რომ ეს ისევ მათი კეთილი დღეობისთვის, რომ მათ მომავალში რაიმე ტიპის ესეთი პრობლემა არ შექმნას. თუმცა აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რითიც დავიწყე საუბარი. როცა ჩვენ რეგულაციებზე ვლაპარაკობთ, არ უნდა გაგვიტაცოს ძალაუფლების. ეს თუმცა მოქმედებს თუ არა ავტოლომბარდებთან დაკავშირებულ ინიციატივაზე, რომელიც ჯერ არანაირ მე გეტყვით პირდაპირ, მაგრამ არის იდეა და ინიციატივა. მე გეტყვით პირდაპირ, რომ მე მაკლია პირადად ეთქვათ რა დამაკლა ამ ყველაფერში. მე მაკლია გათვლები, როცა კონკრეტულად X ინიციატივაზე გამოვა ადამიანი და გააკეთებს ამის ანალიზს. იდეას რომ მეტად დავფიქრდეთ გადაწყვეტილების მიღების დროს, სრულად ვეთანხმები, უბრალოდ
მოდით დავთვალოთ ავტომობილების მოპარდებთან დაკავშირებით, რომ ერთ დღეს ვეუბნებით ბიზნესს, რომ შენი ბიზნესი არალეგალურია? ამიტომ ვამბობ, რომ გათვლა გვჭირდება, ხო და მხოლოდ იდეაზე მიჭირს საუბარი, ამას რა დგას ამ ყველაფერსგან, რას ემყარება ეს განცხადება და ზოგადად ეს იდეა, ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ხო ლაპარაკობთ ეკონომისტებზე და რაიმე სხვა პროფესიის ადამიანებზე, რომელმაც სხვა ტიპის დაშვებები უნდა გააკეთონ ეკონომიკაში, არ სულ ციფრებს გვასწავლიდნენ და უგიჟდებოდით მათემატიკას და უგიჟდებით ეკონომისტები მათემატიკაზე. მათემატიკა ესეთი ზუსტი მეცნიერებაა და როცა რაღაც გადაწყვეტილებას იღებ 2+2-დან რაღაც უნდა გამოვიდეს ახლა, ხო? ტოლობა უნდა დაუწეროთ და შედეგი დავწეროთ. მაგის ნაკლებობა ბევრი მართლობით არის არ ამხოლოდ ეკონომიკაში. შეგაფასებინათ ტაქსების რეგულაციის საკითხს, რომელიც მერიამ დაიწყო ასე ვთქვათ ამ თემაზე მუშაობა. პირველ ეტაპზე ნოემბრამდე უნდა მოხდეს რეგისტრაცია ავტომობილების. ეს ამ კუთხით მიღებული რეგულაციები, რასაც გეგმავენ, რამდენად მისაღებია ის რომ გარკვეული ტიპის აგრეთვენობა იყოს აქ არაფერს ამაში ცუდს ვერ ხედავ. ბუნებრივია, ახლა ორი რამ უნდა გავითვალისწინოთ. ერთი არის ტექნოლოგიების ნაწილი, რომელიც სხვა თემა და ბუნებრივია მნიშვნელოვანია, რომ ტექნოლოგიების ნაწილი იყოს ამოფრდებული, მაგრამ ეს აბსოლუტურად სხვა თემაა და მეორე გარკვეული ტიპის აგრეთვენობის ნაწილში აქ აბსოლუტურად პრობლემას ვერ ხედავ. კიდევ ერთხელ აქ სხვა ტიპის რაიმე შეზღუდვა არ უნდა იყოს, რომელიც მე გზად და გზა გამოჩნდება. პირობითად, თორემ ის რომ რაღაც არის აღრიცხული და მოწესრიგებული, ეგ ყოველთვის მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, ეგ ამცირებს გარკვეული ტიპის ჩრდილებს, რომელიც შეიძლება პოტენციურად გაჩნდეს ყოველთვის. კიდევ ბევრ კითხვას დაგისვამდით, ბევრი მიზეზით. კვადროს იყოს, მაინც დღეს უნდა ვილაპარაკოთ ყველაფერზე. თუმცა ამასაც აუცილებლად მოვასწრებთ. გიორგი აბაშიშვილი საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. ეროვნული ბანკის თემას ვაგრძელებთ ნაწილობრივ. ამ შემთხვევაში ფინანსური განათლების თემაზე საერთაშორისო საგადამხდელო სისტემა ვიზასთან ერთად საგანმანათლებლო ინტელექტუალური ტრივია სტილის ქართულენოვანი ვიდეო თამაში ფინანსური ფეხბურთი განავითარეს. ფაქტობრივად გიორგი ფეხბურთის სათამაშოდ არის ეთერიდან წასული. ის მოდერაციას გაუწევს ამ ღონისძიებას. BMG-ს მხოლოდ მისი თანამონაწილეობით არ არის რა თქმა უნდა წარმოდგენილი. ელენე გოგბერაშვილი შემოგვირდება ახლა თამაშის ოფიციალური პრეზენტაციის და პანელური დისკუსიის დაწყებამდე პირდაპირ ეთერში. ელენე დილა მშვიდობის რასთან დაკავშირებით გადაწყვიტა ეროვნულმა ბანკმა ჩართვა თამაშში, რომელიც FIFA-ს მსოფლიო ჩემპიონატის ბრენდს ატარებს და მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში უკვე წარმატებით არის დანერგილი. დილამშვიდობისა ანა დიახ, როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოს ეროვნული ბანკის საერთაშორისო საგადახდო სისტემა ვიზასთან ერთად სულ რამდენიმე წუთში წარადგენს ფინანსურ ფეხბურთს. აღნიშნული, ასე ვთქვათ, სისტემა დანერგილია 152 ქვეყანაში და უკვე საქართველოს შეუერთება მათ რიგებს. უკვე მსოფლიოს გარშემო 5 მილიონზე მეტი ადამიანია ჩართული ფინანსურ ფეხბურთში. აღნიშნული თამაშის მთავარი მიზანი ეს არის პირადი ფინანსების მართვის ზოგადი პრინციპების სწავლება საზოგადოებისთვის. უფრო მეტ დეტალს აღნიშნული თამაშის შესახებ უკვე გავიგებთ საქართველოს ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვისა და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი ლაშა გზირიშვილი იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად. ბატონ ლაშა, დიდი მადლობა რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები გახდეს, რა ფორმატის არის ეს თამაში და რა მიზნით გადაწყვიტა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ამ სისტემის დანერგვა საქართველოში? მოგესალმებით. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ფინანსური განათლების მიმართულებით ჩვენ დიდი ხანია ვმუშაობთ ეროვნული ბანკი და ეს არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, როდესაც ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი გამოცდილების მქონე საერთაშორისო კომპანიასთან ვაფორმებთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რაც გულისხმობს, რომ ფინანსური განათლების მიმართულებით გვექნება სხვა, ასე ვთქვათ, ღონისძიებებიც. კონკრეტულად ფინანსურ ფეხბურთს რაც ეხება, ეს არის ინოვაციური მიდგომა, როდესაც ფინანსური განათლების დონის ამაღლების მიზნით ხდება ციფრული ტექნოლოგიების გამოყენება და ეს თამაში ეფუძნება ასეთ მიდგომას თამაშის სწავლებით. ანუ როდესაც სახალისო სახით რაღაც გარკვეულ ინფორმაციას იღებ პირად ფინანსებთან დაკავშირებით. ეს თამაში არის განკუთვნილი როგორც ახალგაზრდებისთვის, დაახლოებით 13-14 წლის ახალგაზრდებისთვის, ასევე ზრდასრულებისთვისაც ვფიქრობთ, რომ იქნება საინტერესო. ეს არის ონლაინ თამაში, სადაც მოცემული არის კითხვები პირად ფინანსებთან დაკავშირებით, დაზოგვასთან, გონივრულ ხარჯვასთან, პასუხისმგებლიან სესხებასთან დაკავშირებით და მომხმარებლები, უბრალოდ მოთამაშეები, როდესაც აი ამ კითხვებს სცემენ პასუხს, ფეხბურთელი მიწევს მოედანზე წინ და გააქვს გოლი. ასე ვთქვათ, ეს არის სინთეზი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თამაშის მსოფლიოში ფეხბურთი და ასევე ემსახურება მომხმარებლების ფინანსური განათლების დონის ამაღლებას.
საერთაშორისო საგადახდო სისტემა ვიზასთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმზეც რომ გითხრათ და ასევე წლევანდელი წელი არის გამოცხადებული ფინანსური განათლების წლად. გარდა ამ აქტივობისა, კიდევ რა ნაბიჯების გადადგმას აპირებს საქართველოს ეროვნული ბანკი, რომ პირადი ფინანსების, ასე ვთქვათ, მარგონივრულად მართვის, ასე ვთქვათ, ზოგადი პრინციპები ვასწავლოთ მოსახლეობას. პირველ რიგში, როგორც უკვე აღნიშნე, ვიზას აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება განათლების მიმართულებით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღევანდელი მემორანდუმის ხელმოწერა მოგცემს საშუალებას, რომ მათი საკმაოდ დიდი გამოცდილება გავითვალისწინოთ ჩვენს შემდგომ საქმიანობაშიც. როგორც აღნიშნეთ, 2018 წელი ჩვენ გამოაცხადეთ ფინანსური განათლების წლად და გარდა ამ ღონისძიებისა გვაქვს სხვა პროექტების დაგეგმილი, რომელსაც საზოგადოებას პერიოდულად გავაცნობთ. თუმცა ეს შინაარსობრივად მოიცავს სხვადასხვა საგანმანათლებლო მასალების შემუშავება, სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებისთვის, როგორც ახალგაზრდებისთვის, ასევე ზრდასრულებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობას იღებდით გადაცემაში. ანა, კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ აღნიშნული ფინანსური ფეხბურთს თამაშობს 142 ქვეყანაში 5 მილიონზე მეტი ადამიანი და საქართველოც იქნება ამ ქვეყნების რიგებში, რომელიც ჩაერთვება აღნიშნულ ვიდეო თამაშში. მადლობა ელენე, ძალიან საინტერესო ამბავის დაანონსებისათვის. დღეს ეროვნული ბანკი, როგორც გითხარით, სწორედ ამ თამაშის პრეზენტაციას გამართავს, რის შემდეგაც პანელ დისკუსია გაიმართება და სხვა დანარჩენი დეტალების შესახებ საქმის კურსში უკვე თავად ელენე დათო ჯალაღონიასთან ეთერში ჩაგვაყენებს. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება, წინ ტურიზმის რუბრიკა არის და მაია სიდამონიძეს და მის სტუმრებს წარგიდგენ სულ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ტურიზმის ინდუსტრია მოსაოდნელზე უფრო სწრაფი ტემპით გაიზრდება, ვიდრე World Travel and Tourism Council-ი აქამდე ჰქონდა კვლევაში ასახული, ამბობს საქართველოს ექს-პრემიერი. ნიკა გილაურმა მისი ორგანიზაციის რეფორმატექსის ახალი კვლევა სან-სებასტიანში მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელ საბჭოს წარუდგინა. ჩვენი კვლევის მიხედვით ამბობს ის, ტურიზმის წილი მსოფლიო მოშეფოში მომდევნო წლებში ორჯერ უფრო მაღალი ტემპით გაიზრდება, ვიდრე აქამდე იზრდებოდა. ჩვენი კვლევა ასევე აჩვენებს, რომ ტექნოლოგიების სწრაფი განვითარების ფონზე ძირეულად შეიცვლება მსოფლიოს GDP-ის შემადგენლობა, რასაც უკვე ვხედავთ ფინტექის, რობოტიკსის და ხელოვნური ინტელექტის განვითარების ფონზე და ბევრი არსებული ინდუსტრია სულ სხვა მიმართულებით განვითარდება, ვიდრე ეს დღეს ხდება, თუმცა ერთი რამის თქმა დანამდვილებით შეიძლება. მსოფლიო GDP-ში თანამედროვე ტექნოლოგიების და ტურიზმის წილი საგრძნობლად გაიზრდება, აღნიშნავს კილაური Facebook-ის საკუთარ გვერდზე და ამბობს, რომ რეფორმატექსი აქტიურად განაგრძობს ასევე ამ სექტორის კვლევას, რადგან მიაჩნიათ, რომ ეს არის ინდუსტრია, რომელიც მომავალში ყველა ქვეყნის
ეკონომიკის ერთ-ერთი ძირითადი მამოძრავებელი ძალა იქნება. მისივე თქმით, კვლევა ემთხვევა საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის კვლევასაც, რომლის მიხედვით 2036 წლისათვის საჰაერო მგზავრთა რაოდენობა გაორმაგდება და მიაღწევს 7 მილიარდ 800 მილიონ მგზავრს. რთული მისახვედრი არ არის, რომ საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანია ტურიზმის სფერო და მით უმეტეს კვლევები, რომელიც ამ სფეროს განვითარებას უკავშირდება. არ ამგონია მთლად 7 მილიარდის მასპინძლობა მოახერხოთ, ან ყველა მოისურვოს საქართველოს სტუმრობა, თუმცა ჩვენ მაქსიმალური უნდა ვეცადოთ. სწორედ ამ თემას ვაგრძელებთ საქმიან დილაში მაიასი და მოინწესთან ერთად ტურიზმის რუბრიკით. მაია დღეს უმასპინძლებს ანდრო ასლანიშვილს და ელენე ბუხაიძეს, დანარჩენს თავად ილიანის ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი უკვე სტუმრებთან ერთად მოგვიყვება, რომლებიც თავის მხრივ დღეს განსხვავებულ თემატიკაზე ისაუბრებენ და კიდევ ერთხელ წარვადგენ სტუმრებს ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ანდრო ასლანიშვილი და ელენე ბუხაიძე ღვინის ტურიზმის ასოციაციის ბორდის თავმჯდომარე არიან მისი სტუმრები. მაია მოგესალმები, მივესალმები შენ სტუმრებს და გითმობთ ეთერს. დილა მშვიდობის ანა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ასე თქვა სწრაფი ინდუსტრიის სწრაფი ზრდის ფონზე საქართველოს საგრძნობ წილს აითვისებს ამ 7 მილიარდიდან, თუმცა დღევანდელი ჩვენი თემა უფრო კონცენტრირებული იქნება ღვინის ტურიზმზე. საქართველოს აღიარება საერთაშორისო პლატფორმებზე უფრო და უფრო იზრდება როგორც ღვინის ქვეყანა და რა თქმა უნდა მოთხოვნაც ღვინის ტურისტულ პროდუქტზე მზარდია წლიდან წლამდე და დღევანდელი ჩვენი სტუმრები სწორედ დეტალებს მოგვიყვებიან თუ როგორ ხდება ეს და როგორ ვითარდება ეს ინდუსტრია უკვე საქართველოში. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა გითხოთ თქვენ, ვიცი რომ იტალიაში ბრძანდებოდით და გარკვეული სიგელები მიიღო საქართველოს. თუ შეიძლება რომ დეტალურად გითხრათ რა ღონისძიება იყო ეს და რა ტიპის სიგელები დაიმსახურა ჩვენმა ქვეყანამ. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისათვის და მართლაც მოგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის 6 მაისს საქართველოს მევენახეობის ლანდშაფტებმა მიიღო საერთაშორისო აღიარება, კერძოდ პიემონტის მეღვინეობათა გაერთიანება, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია და ეს გაცილებით ხელს უწყობს საქართველოს ზოგადად ღვინის მევენახეობის და მეღვინეობის კულტურის ზრდას. როგორ ქვეყნებს შორის მოხდა საქართველოს, როცა ეს სიგელი გადაეცა? საინტერესო შედარება. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ქვეყნის აღიარებას წინ უძღოდა ისეთი მნიშვნელოვანი მეღვინეობის რეგიონების აღიარება, როგორც არის არგენტინაში მენდოზა, როგორც არის ბურგუნდია საფრანგეთში ყოველას მოეხსენება და როგორც არის ტოკაი უნგრეთში. ზოგადად ეს გაერთიანებაზეც მინდა ორი სიტყვით თქვა, იგი ჩამოყალიბდა 1967 წელს და იგი აერთიანებს პიემონტის ფაქტიურად ყველა მეღვინეს, რომლებიც განთქმული არიან ცნობილი არა მარტო იტალიაში, არამედ მთელ მსოფლიოში ცნობილი ბაროლოსა და ბარბარესკოს ღვინის წარმოებიდან. ეს არის უმაღლესი ხარისხის პრემიუმ ხარისხის ღვინოები და მათი ფასი იწყება $50, რაც არ ვიცი ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოლარია და შედეგია და ეკონომიკური კუთხითაც ძალიან საინტერესოა. მე მინდა ორი სიტყვით შევეხო თუ როგორ მივედით აქამდე, ამას თავისი განვითარების გზა ჰქონდა და ეს ყველაფერი ეს აღიარება მჭიდროდ არის დაკავშირებული და ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ წარმოებულ პროექტთან, რომელიც იკვლევს ქართული ვაზისა და ღვინის წარმოშობის კულტურას. პროექტის ადმინისტრირება ჩვენ დავიწყეთ 2014 წელს და მასში მონაწილეობს მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების, ისეთი როგორიც არის იტალია, საფრანგეთი, დანია, ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი, წამყვანი ინსტიტუტები, სხვადასხვა დაწესებულებები, რომლებსაც გააჩნიათ თანამედროვე უმაღლესი ტექნოლოგიები, ბოლო სიტყვა ტექნოლოგიური კუთხით და ჩვენ პროექტში კერძოდ კიდე ჩართული იყვნენ ამ ინსტიტუტების ყველაზე უფრო წამყვანი და ცნობილი მეცნიერები და მუშაკები, როგორებიც არიან მაგალითად პატრიკ მაკგოვერნი, რომელიც არის პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი და ითვლება ძალიან მაღალი დონის, ფაქტიურად ის არის წამყვანი ფიგურა ამ მიმართულებით. რაც შეეხება იტალიას, იტალიიდან კერძოდ ჩვენ თანამშრომლობა დღემდე გვაქვს მილანის უნივერსიტეტთან. მილანის უნივერსიტეტის პროფესორები ოსვალდო ფაილა, გაბრიელე კოლა და ლუიჯი მარიანი წარმოადგენენ
და ამ ადამიანებთან ურთიერთობამ, მათმა ვიზიტებმა, მათმა დაინტერესებამ და ენთუზიაზმმა მიგვიყვანა იქამდე, რომ გასულ წელს პიემონტის მეღვინეთა გაერთიანება დაინტერესდა საქართველოს კულტურის და ვაზისა და ღვინის კულტურის გაცნობით, ისინი გვესტუმრდნენ და როგორც ჩანს, იქ ჩავარდა ის პირველი მარცვალი, რამაც მიიყვანა იქამდე, რომ ამ ორგანიზაციამ მოხდა ეს ინტერესი გარკვეულწილად ქვევრის ღვინის დამსახურება, იმიტომ რომ ერთგვარად უნიკალური ტექნოლოგია. დიახ, ჩვენ რამოდენიმე ზოგადად საქართველოს მევენახეობა, მეღვინეობა მსოფლიოში პოზიციონირდება რამოდენიმე ძირითადი მესიჯით და აქ ერთ-ერთი წამყვანი არის, რა თქმა უნდა, ქვევში ღვინის დაყენების მეთოდი, რომელიც შევახსენებ მაყურებელს, რომ აღიარებული იქნა იუნესკოს მიერ როგორც მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი. მაგრამ საბედნიეროდ არა მხოლოდ ამით ვიწონებთ ჩვენ თავს მსოფლიო ბაზარზე, ჩვენთან არის ენდემური ჯიშების და ვაზის ჯიშების ძალიან დიდარი ბიომრავალფეროვნება და ეს ყველაფერი ფაქტიურად საბჭოთა კავშირის გრევის დროს იყო უდიდესი აღმოჩენა დასავლეთის, აი კერძოდ საფრანგეთის, იტალიის და ასე შემდეგ მეცნიერებისთვის, ამ სფეროში მოღვაწე მეცნიერებისთვის და ისინი ხარბად დაეწაფნენ აქ არსებულ ენდემური ჯიშების ბიომრავალფეროვნებას, ისტორიას და ფაქტიურად აი ამ შეხვედრაზე, რომელზეც ჩვენ გადმოგვეცა ქართული ლანდშაფტების აღიარების სიგელი, აქ ამ სიგელის გადმოცემას წინ უძღოდა რამოდენიმე იტალიელი მაღალი დონის პროფესორის პრეზენტაციები და იქ იყო არნახული ენთუზიაზმი, სიყვარული ჩვენი ქვეყნის მიმართ, რამაც მე ძალიან გამაკვირვა და სავარაუდოდ ვიზიტებიც წინ უძღოდა. დიახ და ძალიან დიდი ინტერესია და მე მაგ ადამიანებს დიდ მადლობას ვუხდები. თქვენ როგორ ფიქრობთ, ასეთი ტიპის ღონისძიებები, კონკრეტულად ღვინის ტურიზმს რა კუთხით უწყობს ხალხს, რომ განვითარდეს მომავალში და კიდევ რა შეიძლება რომ გაკეთდეს, რომ მომავალში უფრო ასე თქვა წარმომადგენლობით გახდეს საერთაშორისო პლატფორმებს. ღვინის ეროვნულ სააგენტოს აქვს ძალიან კარგი პროექტი, მარკეტინგული კუთხით, რასაც ახორციელებს ღვინის ჟურნალისტებს, სომელიებს და იმპორტიორების საინფორმაციო ტურს როცა აწყობს ხოლმე საქართველოში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად ქვეყნის შესახებ ინფორმაციის გავრცელებაში და უფრო ადგილზე სადაც ნახავენ ადგილზე გაეცნობიან ყველაფერს, შემდეგ სხვა მომხმარებლებს რომ გადასცენ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. მაგრამ ეს არ არის ჩვენი მხრიდან რეალურად საკმარისი. მაქსიმალურად უნდა შევთავაზოთ განვითარებული და უკვე მომზადებული უნდა ვიყოთ მისაღებად, თუნდაც დასავლეთიდან მაღალბიუჯეტიანი ტურისტების მისაღებად. რა პრობლემებია დღევანდელ დღეს, რატომ შეიძლება ვერ ხვდებოდეთ უფრო მომზადებული? რეალურად ალბათ უფრო გვაქვს, რა თქმა უნდა, არის განვითარებული ღვინის მარნები, მაგრამ გვაქვს ცოტა პრობლემები ინფრასტრუქტურასთან, მაღალი ხარისხის ღვინოსთან და თვითონ სერვისთან, მომსახურების. კერძო სექტორი არ არის დაინტერესებული, რომ ასეთი მზარდობის ფონზე განავითაროს და მეტი ფული ჩადოს თავის ბიზნესში, რომ იცით რა არიან, ხო, განათლება რეალურად მაინც არის პრობლემატური ამ საკითხთან დაკავშირებით. ღვინის ტურიზმი ჩვენთვის მაინც ახალი დარგია თუ შევადარებთ. თუნდაც 2010 წელს რა დონეზე იყო და ახლა 2018 წელს რამდენად არის განვითარებული. შეიძლება ითქვას, რომ ყოველთვე ახალი და ახალი ღვინის მარნები იხსნება, რაც ძალიან მისასალმებელია, მაგრამ ეს თითქოს არ არის საკმარისი და გარდა კახეთისა, სხვა რეგიონებშიც უფრო მეტი ძალა და ენერგია უნდა ჩაიდოს, რომ განვითარდეს რეგიონი. დღეს კახეთში ყველაზე დიდი წილი ალბათ დანახარჯების კუთხით ღვინის ტურიზმიდან მოდის, რაც ჯერჯერობით სხვა რეგიონებში არ არის, მაგრამ იგივე იმ მარნებთან, რომლებთანაც თქვენ გაქვთ შეხება, რა ტენდენციები ფიქსირდება ზრდის კუთხით, არ არსებობს ოფიციალური სტატისტიკა, მაგრამ დაახლოებით თუ ყოფილა რაიმე, ასე ვთქვათ, უკავშირი მათგან ამ საკითხთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ღვინის ტურიზმის სტატისტიკა არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ საქართველოს ჩამოსული ნებისმიერი ტურისტი ხდება ღვინის ტურისტი. არის შესაძლებელი, რომ ესეთი სტატისტიკა მომავალში გქონდეს? რა თქმა უნდა, შესაძლებელია, მაგრამ ამაზე უფრო სახელმწიფო დონეზე არის საჭირო ალბათ დახმარება და ღვინის ეროვნული სააგენტოს და ტურიზმის ადმინისტრაციის ჩართვა არის ამაში საჭირო. და რაც შეეხება კახეთს განვითარებულობის მხრივ, ძირითადად უფრო აღნიშნავდი, რომ ამ შემთხვევაში მეზობელი ქვეყნები სტუმრობენ უფრო ხშირად, მაგრამ ცნობადობა ბევრად უფრო გაიზარდა დასავლეთიდან შემოსული ტურისტებიდან. ანუ რეალური ინტერესი ძირითადად უფრო დასავლეთიდან ფიქსირდება და სავარაუდოდ მეზობელი ქვეყნებიდან. კი ბატონო.
დავადასტურებ ამ ინფორმაციას. ეს ინფორმაცია დადასტურებული. შეიძლება ჩავერთო. კი, რა თქმა უნდა, ახლა მინდოდა თქვენთან გადმოსვლა. რაც შეეხება ღვინის ტურიზმს, მე შევეხები ჩვენი კუთხით, როგორი ხედვა არის და რა განვითარებები გვაქვს სახეზე. ალბათ ღვინის ტურიზმის მთავარი პლატფორმა ის რაც იზიდავს, ეს არის მარნების არსებობა და ალბათ უკანასკნელი წლების განმავლობაში ყველასთვის ხელშესახები და თვალშესაცემია თუ როგორ მომრავლდა, როგორც მცირე, ესე საშუალო და დიდი ზომის მარნები, ინფრასტრუქტურა უმჯობესდება და რაც მთავარია, ღვინოების ასორტიმენტი და მრავალფეროვნება არის არნახული. ნელ-ნელა სოფლის მეურნეობა, გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სხვადასხვა სააგენტოების მეშვეობით ხდება ვაზის უნიკალური ჯიშების პოპულარიზაცია და ძალიან კარგია რომ მეწარმეები ინტერესდებიან მათი გაცოცხლებით და სტუმრებს აქვთ ფაქტიურად ძალიან ფართო არჩევანი რომ გასინჯონ სხვადასხვა ღვინოები სხვადასხვა ტიპის ყურძნისგან და ჯიშისგან დამზადებული. ასევე ჩვენ მაგალითად ახალი ღვინის ფესტივალია, კარგად მოგეხსენებათ, რაც არის ერთ-ერთი კარგი ღვინისა და ტურისტის, ქართული ღვინისა და ტურისტის შეხვედრის ერთ-ერთი თვალსაჩინო და კარგი პლატფორმა არის და წელს ღვინის ეროვნული სააგენტო ტრადიციულად არის მხარდამჭერი აი ამ ფესტივალის და მინდა სიამაყით აღვნიშნო რომ წელს ჰქონდა 70 ახალი მარანი, ხოლო წელს რომელიც გამოვიდა ასპარეზზე და მათ ჰქონდათ საშუალება, ჰქონდათ შეხება უშუალოდ მომხმარებელთან და წარედგინა თავიანთი ღვინო, ენახათ დადებითი და უარყოფითი მხარეები. გარდა ამისა, აღსანიშნავია ის, რომ ღვინის ეროვნული სააგენტო ხელს უწყობს განსაკუთრებით მცირე მეწარმეებს და მცირე მარნებს, რომლებსაც შეიძლება ამ ეტაპზე არ გააჩნიათ სათანადო ფინანსური რესურსები, რომ მათ მიიღონ მონაწილეობა საერთაშორისო გამოფენებზე და იქ მიიღონ გამოცდილება, მოხდეს აზრთა გაცვლა, გამოცვლა, გარკვეულწილად განათლებაც მიიღონ, პრაქტიკული რჩევები, ნახონ უცხოური ღვინო, ხარისხი და ასე შემდეგ. და მეორეს მხრივ, ვინაიდან უკვე ძალიან მრავლად არიან მეწარმეები და მცირე საწარმოები და მარნები და ყველას მოხვედრა ასეთ საერთაშორისო თქვათ გამოფენებზე ვერ ხერხდება, ვცდილობთ რომ ადგილზე ჩამოვიყვანოთ, აი იგივე ელენე მახსენა ტურები და ვცდილობთ რომ ადგილზე ჩამოვიყვანოთ და მოხდეს აი მაისის თვეშიც იყო ასეთი ტური, როცა მოხდა ადგილზე გაცნობა, იქ შერეული ჯგუფი იყო, როგორც ჟურნალისტი, ასევე იმპორტიორი და თქვათ ამ კუთხითაც ვაქტიურობთ და რამდენად გაქვთ აი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას და გაწერილი საერთო აქტივობები პოპულარიზაციისთვის და უფრო მარკეტინგული კუთხით და რამდენად ანუ არის ეს კოორდინირებული თუნდაც ასოციაციებთან და წევრებთან? კი, ჩვენ წლის დასაწყისში გვაქვს ხოლმე საკოორდინაციო შეხვედრა. გარკვეულწილად ყველაფერში ერთმანეთს ვერ ვემთხვევით, მაგრამ ძირითად მაგალითად ჩვენი თანამშრომლობის ერთ-ერთი ბრწყინვალე მაგალითი იყო გასულ წელს ბორდოში გამოფენა. მოგეხსენებათ ბორდოს გამოფენის მასშტაბები, მრავალფეროვნება, ფინანსური სიმძიმე. სადაც საქართველოს იყო წარმოდგენილი და ყველაზე ისეთი რაც გამახსენდა ეხლა თვალსაჩინო მაგალითი ჩვენი თანამშრომლობის იყო აი ეს ბორდოს გამოფენა, სადაც ძალიან მჭიდროდ ვითანამშრომლობ და ვისარგებლებ მადლობას გადავხდი ჩემ კოლეგა გიორგის. მეც ვისარგებლებ შემთხვევით და მოკლე კითხვას დაგისვამთ ბატონო ანდრო, წელს რა პროცენტული ზრდით ელოდებით ექსპორტის ზრდას, მით უმეტეს იმ გასული წლის აქტივობებიდან გამომდინარე, რაც ტურიზმ ამ შემთხვევაში ადმინისტრაციას ჰქონდა? მინდა მოგახსენოთ, რომ 4 თვის მონაცემებით ჩვენ გვაქვს 36%-იანი ზრდა. ჯამში 4 თვის განმავლობაში საქართველოსდან ექსპორტირებული იქნა 25 მილიონი ბოთლი ქართული ღვინო და რაც შეეხება თვითონ ქვეყნების მრავალფეროვნებას, ექსპორტი განხორციელდა 53 ქვეყანაში. ჩვენ ველოდებით დადებითი ტენდენციების შენარჩუნებას, ყოველ შემთხვევაში არანაირი საპროგნოზო პროცენტული მაჩვენებელი ჯერ არ არის. თავ შევიკავებდი ამ ეტაპზე, უბრალოდ არანაირი საფუძველი არ მაქვს ვიყოთ პესიმისტები და ამიტომ ვცდილობთ ვიყოთ ოპტიმისტები და მით უმეტეს ჩვენ მთელი წლის განმავლობაში გვაქვს გაწერილი კალენდარი. დაკავშირებით თუ გვაქვს მათ შორის ეს გეგმა, რომელიც წლევანდელი წლისათვის არის გეგმაში ასათვისებლად.
კი ბატონო, აქაც მე ერთ კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, ალბათ მაგალითი ყველაზე ნათლად წარმოაჩენს ჩვენი აქტივობას. მიმდინარე წლის მარტის თვეში საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონი ლევან დავითაშვილი იმყოფებოდა ტაილანდში, სადაც შეხვდა მის კოლეგას და იქ დაისახა გეგმა, რომ მოხდეს ტაილანდში ქართული ღვინის შეტანა. დღემდე იქ არ განხორციელებულა. მიმდინარე ეტაპზე მიმდინარეობს კომპანიების შერჩევა, გამოკითხვა თუ ვინ არის დაინტერესებული, რათა ჩვენ დავიწყოთ მუშაობა და შევეცადოთ, რომ აღნიშნული ბაზარიც ავითვისოთ. თუმცა მე ხაზს გავუსვავ, რომ მრავალფეროვნების კუთხით ჩვენ არ უჩვევართ საკმაოდ ფართოდაა წარმოდგენილი ქვეყნებში. გასულ წელს 53 ქვეყანა იყო საექსპორტო, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი მაჩვენებელია დივერსიფიცირების კუთხით. ერთ დავამატებდით, შეიძლება ზერო კომპრომისი იყო მაისის თვეში, ასევე ღვინის ფესტივალი, რომელიც ტურიზმის ადმინისტრაცია და ღვინის ეროვნული სააგენტოც იყვნენ ამ ფესტივალში ჩართული და ჩვენ ყავდა სტუმრად ავსტრალიელი როგორც წარმომადგენელი იმპორტიორები, რომლებსაც ქართული ღვინო გააქვთ, ქვევრის ღვინო კონკრეტულად და მათ რო ველაპარაკებთ, კომპანია არის სახელწოდებით ვინოს, რომლებმაც თქვეს, რომ ქვევრის ღვინო ქართული გაყიდვებში მეორე ადგილზე დგას, სადაც აი კონკრეტულად ნატურალურ ღვინის მიმართულებით, რაც ძალიან მისასალმებელია და ძალიან კარგია, რომ საექსპორტო ციფრებში არ ჟღერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ალბათ ქვეყნის პოპულარიზაციას ემსახურება. ზოგადად ეს არის განსაკუთრებული კატეგორიის ღვინო, ეს არ არის მასობრივი მოხმარების და ჩვენ არც გვაქვს ამ ეტაპზე იმის მოლოდინი, რომ ქვევრის ღვინო მასიურად გაიყიდოს. პირიქით გვინდა შევინარჩუნოთ როგორც პრემიუმ ნიშა, როგორც განსაკუთრებული პროდუქტი და ვფიქრობთ, რომ პროგრესი სახეზეა, ამ მიმართულებით პოპულარიზაცია სახეზეა და რა ვიცი, ვეცდებით, რომ მომავალში ცხელი შეუწყოთ. მე რო გავუკეთეთ მომავალში, რომ ჩავთვალოთ, რომ საქართველოს იქნება ერთ-ერთი წამყვანი ღვინის ტურისტული, ასე ვთქვათ, მიმართულება. აი, როგორ ქვეყანას შეადარებდით და რომელი ქვეყანა იქნებოდა ყველაზე ახლოს ჩვენთან, როგორ ფიქრობთ? თუ გიფიქრიათ მასშტაბებით ალბათ ავსტრიას მახსენდება, ახალი ზელანდია, რომლებიც არიან ჩვენი მასშტაბებით, მაგრამ არანაირად მე უფრო ვფიქრობ, რომ უფრო ოპტიმისტი შეიძლება ვიყო იმ კუთხით, რომ მომავალში ისე იქნება პირიქით ჩვენ ვიქნებით მაგალითად. თუნდაც ამის საფუძველს მაძლევს ის, რომ ღვინის კულტურისა და ისტორიის კუთხით ჩვენ გაცილებით მეტი გვაქვს მოსათხრობი ტურისტისთვის, ვიდრე ჩემს მიერ ჩამოთვლილ ქვეყნებს მაპატივისცემით. რეალურად, ანუ კითხვა რო დავსვათ, რატო ჩამოდის ღვინის ტურისტი საქართველოში, მთავარი პასუხი აქ არის, რომ არ ეძებს იგივეს, რასაც საფრანგეთში და იტალიაში ნახავს, ან სამხრეთ აფრიკაში დავუშვათ ხომ, ანუ საქართველოს სთავაზობს იმ განსხვავებას, ზუსტად იმ ისტორიას და ისეთ ღრმა ტრადიციას, რომელიც შესაძლებლად არც ერთ ქვეყანას ესე არ აქვს. და რაც თავარია ენდემური ჯიშები, რომლებიც არ არის არსად სოფლიოში და რავი, კრახუნა მაგალითად, ქისიხი. მე ვფიქრობ, რომ ის ვინც ღვინოშია ჩახედული და ასეთ ჯიშებზე დაყენებულ ღვინოებს სინჯავს, რაც სხვაგან არ ექნება უბრალოდ თეორიულადაც კი შანსი რომ გასინჯოს, ეს აღმოჩენა, ეს არის სიახლე და მე ვფიქრობ, რომ ტურისტისთვის სიახლე ძალიან მიზიდულია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ეთერისთვის, სამწუხაროდ დრო უკვე ჩვენი ამოიწურა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ შევინარჩუნოთ ეს უნიკალურობა და მომავალში ღვინის ტურიზმი იქნება ერთ-ერთი წამყვანი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ნაწილი ქვეყნის ეკონომიკის. მადლობა მაიას და მის სტუმრებს ანდრო ასლანიშვილი და ელენე ბუხაიძე გწნობდნენ საქმიანი დილის ეთერში. ამით ვასრულებთ დღევანდელ საქმიანი დილას. წინ ქალების ნარატივი გელოდება და რა თქმა უნდა ზუსტად 3-ზე საქმის კურსში ყავით ათი ჯალაღონიასთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ.